ნავი სალმე მეტყველას. ჩემი გამოცდილება არა მთელი საქართველოს გამოცდილება, მაგრამ რაღაცა გარკვეული სოციალურ დიამეტრიში ხო ვიმოგზაური და ვიცხოვრე 70 წელს განმავლობაში, ხო და აქედან ერთი 43 წელი მან. აი ამ გამოცდილებამ აძლევს უფლებას ვთქვა რომ და განვაზოგადო შეიძლება რომ ქართველი ზოგი ძალიან არასტაბილურია სიტყვის შესრულებაში. ხო მე მეulenებს წინ და წინ ასწრებს და აი ყველაზე კარგი მაგალითი, კუშინ წინდელი ამბავი არის. აა რეკომენდაცია ახკმული იქნა როგორც კანდიდატის სტატუსი და იგი ერთი გრიალი. ამ დროს გარყვევითაც თქვენ ხალმა ანუ თითქოს ვითომ რაღაცა ენებიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ein parlamentes es ist erstert ett sausauri ramia 27 ქვეყანა გაერთიანებული არის და წარმოამდგენელი ყავს 720 კაცი და საქართველოს 3 მილიონი და 150 депутатი ყავს ნახე პროცენტულად საქართველოს რა ბიუროკრატიული აპარატი ყავს თან ეს ტრიუმვირატი როარი სამდელება პარლამენტი და საპრეზიდენტო მარ ეს ყველაფერი ბიუჯეტს ჭამს და თქვენ კიდე გიკურთთ რატომ არის პენსიები ასეთი დახმარება თუ პენსიები ასეთი მინიმუმი ხელფასი რატოა საერთოდ გამოსაზრული და მინიმუმი ამან ვერ გაიგებს რომ ხელფასი რა არის ხო და თვითონ დეპუტატებს ამ ხელფასები აქვს დросატარებენ ეხლა ხელიხელი გადახეული ეს ერეოღლი და ღარიბაშვილი და ეს სალო სალო ზურაბიანცი ერთად წახვიდნენ დღეს საფრანგეთში გულაობენიკა არიან ეს ეს გარეგნული ეთიკეტები აქვს ამენ სვამენ მაგ ძwirადღირებულ სასტუმროებში იყრება ქვეყანაფული და არაფელი გიჟი ქალაქს მედიო და რა მქონდა რა მოქონდა ვარიანტი არის ხო? ასე მოტყუებული მოტყუებული ამოსახლება რა. და ახლა ეს ემოციარი ყველაფერი. აი ემოციურათი იყო 91 წელს რომ იმან გცნო გამსახური ეცახ ამან გცნო ხო? აი შავარდანზე თაკარგა სამსახური, თეთხმა მელამ სამსახური თაკარგა აი ესე იყო მახსოვს, სულ ემოცია იყო, ماشინაც ვიზახთი, ეხ მე თქე ამისტერ. სულ ესე გამართლა, სულ კრიტიკულად უყურებ მე ამას და კრიტიკულად უზრონებ ის კი არის, ეს ლანძღვაგინება, კრიტიკულად უზრონებ, გავარჩე უკვე ეს დაგიჯერო ეგ მე თუ არ დაგიჯერო, ხა რო დავიდე დამეჯერა და აი ხა საქართველოს ესეთი იმაგჩნობა, მახსოვს რა ვის ეს დაიჯერა, დატოვა იქ სიცოცხლეს 20 წლის ბიჭებმა და შეახოცეს თავის სიცოცხლეს სააკაშვილის, რა ქვია, გამსახურდიას, რაღაცა შისულელებს და რა ვიცი, ღიერ სიცოცხლეს შეწირო უტვინოს? სიცოცხლე შეწირა მხოლოდ უმაღლესი იდეას და ღმერთში შეწირავ ეს სამთხეში გადიხარ და idiots რატო შევეციროთ, მაინტერესებს რა ეს? გათან, მაგრამ რა, რომ წაგაკლან რაღაცაზე ხო? და რასაც ალბი દેვიtrat უნდა ვიყა 9 აპრილს რატო უნდა დამჯდარიყავი იქა და ლაფატკა თავში მოხდა აი ამიხსენეთ ერთი აი რა ამით რა გმირობაა ეს რა მერე ის რომ გადაერჩინოს თავობა მთავინ გმირობანა ეს ეს ხო კომპენსაცია ეს ხო ინდულგენციებია ფსიქოლოგიური აი გმირები და აბა ციგნი გამოიცეთ მაგრამ რო ხალხი დააშოშინო ჭირისუფლები გამელა ჩემი შვილი გემრი. ას ლაპარაკობთ ხალხო? ესე ისე დებილი ვარ ჩემი შვილი მან დამჯდარიყო და მე და დამამშვიდებ და გამსახურდი ასე თქვა თავრობა იმითი, რა ქვია გემრის სტატუსით, ეს ხო კრეტინიზმია. ემოციაზეა გათვლა. ლაფერი და აა არ galaxy რამდენი წელი მიდის და აგერა 2 დღის უკან თალმა რეკომენდაცია კომისია პარლამენტში იჭდა და შეემუშავეს და გადაწყიდეს ხო? ეგ ხო 720 კაცი არ არის? ეს არის გარკულ კომისია ამ საკითხზე კავკასიის ქართულ საკითხებში და რეკონ შემოეთატმირეს და რეკომენდაცია დაიწერათა. რეკომენდაცია გადაეცა განსახლებულად და კენჭის საყრელად ამ პარლამენტ ევროპარლამენტს, რომლის წევრი 720 კაცია დღევანდელი მონაცემებით რა შეიძლება ხა 700 705 720 კაცია. წარმოდგენათ ხო? და ეს ის ელეგ რეალებენ დღესაც Facebook ვერ არ გამოჩდა ისviatია ნორმალური ადამიანი თვით მედია სივრცეში რომ ეს ჯერ რეკომენდაცია და აჟიტირება რა საჭიროა ჯერ რომ ატო რატო არ ხვდებით ყველაფერს ჩөөლებრივად რა არის გასახარებელი ბევრაფრით ვერ გავიგენო რა არ შეიძლება გოიმები ხომ არა ვართ რა რა კანდიდატი თათხლა თათპირუტყვებათ ნუ აღკმული ნუ ვართ ევროპისა და იმის რა არიხარიათ ხალხო მე ვერ ვერაფრით ვერ გავგიგე რა არის გასახარულო რა ისე გიჟი ხო, მაგრამ ბავშვი ხო, მაგრამ ბავშვებს ატყუებენ ესე და ბავშვები არიან ემოციური, ყველა ჭრელი რაღაცაზე გადაირევიან რომ ისე, ქასმისისე ჭრელს და ბედნიერია ბავშვი ხო. ხო? სუროгат შეაჩიჩი, მოატყუებ ბავშვს. იმიტომ რომ ისე ემოციით უყურებს, გონება არ აქვს და ასე თვათ ინფანტილური ქვეყანა თუ არის საქართველოს, რა ვიცი, რა არის აქ სატრაბა ხომ მე ვერ გავიგე რა. ხო და ხო გარყვევით თქვა რომ რეკომენდაცია გადაეგზავნა და 15 დეკემბერს და გადაწყვეტილებას მიიღებენ. მიცენ ეს სტატუსი თუ არა და გუში ხო გითხარით ამ სტატუს რა მნიშვნელობა აქვს? აბსოლუტურად მოსახლეობისთვის არაფერი. თავრობისთვის კი. ნებისმიერი თავრობა, ვინც იქნება სათავეში, მათ აქვს უფლება მეტი უბრალოდ ამამათ კრედიტები აიღონ და კრედიტები თარი სახელმწიფოს თუ ხო არ გoniaთ თავისი ეკონომიკური რაღაცა დღომარეობით ირახავს ქვეყანას. სახელმწიფო არი კრედიტებზე და ბერუ ქვეყნები. საგარეო ვალი ძალიან დიდია. საქართველოში რაც გაკეთდა აი ბოლო 30 წელი, ეს კრედიტებია გაცემულია ეს გლობალიზაციის ის არის ესა მოთხოვნილება და აუცილებლად როცა ფართოვდება ეს, რა თქმა უნდა, საერთო ბიუჯეტი, აქ კანადის ბიუჯეტიცდან აღებული ფული ამერიკიდან და აქ იმიტომ არის მოსახლეობას દેდები და სულ ყველას ხო ევროპაში ამ ათხოვრები რო ჩამოიკიდეს. საბჭოთა კავშირი ეგრე არის, ოღონდ ათხოვრები ჩამოიკიდა რუსეთმა თელი მსოფლიოს მათხოვრები სამხრეთ ამერიკის იმის, ამის კომუნისტა და როცა უკვე შენ უნდა მიცე იმას აბა და მოსახლეობა და ვიყავით ისე რა მათხოვრულად დაგდიოდით ხო შეدارებით ეს აი იგივე ხდება ახლა სხვა კი არა ის ათეისტური იყო ის თეისტურია და იდეალისტურია ეს ქვეყანა ვითომ და გლობალიზაცია ისე კურსი აიყო აუცილებლად უნდა მოხდეს ეს ინტეგრაცია გლობალიზაცია ბიბლის თანახმად ბევრი კიდე პროექტია ღმერთისა და ღმერთი თუ კцамს იმის პროექტი უნდა მოიკითხო, როგორ რა შენდება ინგრევაა თუ არ ინგრევა. პროექტი როგა ეცნება, კაც ის მიხდება არქიტექტურული პროექტი საშოლებას გვაძლებს, გავთვალოთ როდის დაიგრევა შენობა. ეს არქიტექტორმა ხო იცის. არქიტექტურის გათვლილი პროექტი და საშენი მასალებით, ყოლ ამიც ის ის რა რა ხანგრძლივობის არის შენობა. გარდა მაცხურებითაც რო შევდის იქ. ეს ეჭუგებარებად? აი, ივანიც რამდენ ხანს გაძლებს შენობა. ასebe ის არქიტექტორი, რომელიც ღმერთია. ეს დედამიცა, ივან არიც ის, როდის დაიწويება და როდის განადგურდება? მარადეული არ არის, ეს წერია. ამ ამ პროექტის გაცვლა აუცილებელია მორწმუნესთვის. თო მორწმუნე ხარ, ცოცხალი ღმერთია. ეს პროექტი უნდა იყოს და კაცო, ციტატები კი არა, აგერიგერ ყმაში გაგარტყადა მე, ერთი და მეორეში მიუშველით ამით მორწმუნე ხარ. პროექტი არ უნდა გაიცნოთ რა ამ პროექტში რა რა მონაწილეობას იღებს შენ და ამ პროექტის თანახმად ის სახლი რომელსაც დედამიცა ქვია, მარადეულია თუ არა? ამ პროექტით გვეუბნებიან რომ ეს დედამიცა ჩვენი სახლი მარადეული არ არის. ამიტომ კითხვა დაისვათ, თუ მარადეული არ, მერ ამエルუდება. სად მივდივარ? იგივე ამ პროექტში არის ახალი პროექტი, ახალი სადა ახალიდანაც. აბათონო ამისათვის საჭირო კითხვა კიდე ვინ იცხოვრებს ახალ საძ და ახალ ე დამწაზე ამ პროექტის თანახმად ის ადამიანები ვინც ძველ სახთანერთა ძველი ადამიანურ თქო ამ რაღაცა ჩოდვილ ბუნებას მისცემს იმას ვინც ღმერთთან გამოაგზავნა თავისი ძე იესო ქრისტე მონანიების შედეგად ეს რა არის აბათონო პროექტი ძალიან მოკლედ პროექტი გითხარით და არა ის იცი იქ ესა წერია. აი არა კაცკლა, არ იმრუშო. რა დაიყანეთ ამაზე? პროექტი თლიანად შეიძლება? მთელი პროექტი დაიყანოთ რა შენობის პროექტი ფანჯარაზე. შეიძლება ესა? შეიძლება თლიანი შენობა უნდა დაათვალიერო ამ შენობაში რა რა როლი გაქვს შენ? რამდენი ხანს იცხოვებ? მე რატომ მოვხתי ამ შენობაში, რომელი შენობაც უნდა დაინგრეს? რატომ მოვხתי? და მე უნდა გავთვალოთ, როცა ვიცით რომ შენობა როდის დაინგრევა, ხო? იმ შენობიდან უნდა გამოვიდეთ და სხვა შენობაში გადავიდეთ, ხო? ხო, ნორმალურ ქვეყნებში ესეა. ამორტიზირებული შენობლები ამოწმებიან, სახელმწიფო გამოისარი ეგა, ეგეთ ქვეყნებში საერთოდ ფეხებზე კიდიათ. და ნორმალურ ქვეყანაში ყველა პროექტი გათვალისწინებული შენობა განსაზღვრული დროით არის მოცემული და ის ადმინისტრერი რომელიც ამის უკან დგას, იმ დანიშნულ დროს გამოასახლებს მოსახლებას, რომ იწება დემონტაჟი. სახლეს უნდა დაინკრესეს და არავინ შეერplt არ არ მოყვება ამ სახლში. და სახელმწიფოს 91 წელს ერთ სახლ ჩამოიგცა თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ამორტიზირებული იყო და არავინ არ მეაქცია ყურადღება. და აიწក្តათ პროექტი ყველას, აი ესეთია მან ქვეყანა. და ყველა შენობას თავისებური დრო აქვს მეცმული ხალხო. და როცა ადამიანი მასალიც ის რიგითმა მაცხოლებმა ბეყეჩობიც როს აფსერვა, აი აქ ამას აკონტროლებს შესაბამისი და აწესებულება და მოდემივი კონტროლი არის და იმავე წუთში განგაშითა აბა გამოსახლება იწება. სახლის ფლობეს, სახლის ფლობელია და რენტაში აქვს სახლი, ის ვალდებული არის უკვე მოახ்தინოს ევაკუაცია და ადგილს დროს და უთხრას, გადადით ახლა სხვაგან. სახლი უკვე უკვე იმაში არის წითელ ზოლში და უნდა დაინგრეს. დაინგრევა ეს სახლი, დაანგრევენ და ახალ საშენებენ. და ეს ხალხი გადადის ახალ შენობაში. რა იგეთ მეტაფორა? და რა ისესე? ხო და ახლა ჩვენ აკ დროებითავართ ხო? ესე დამიცა პროექტი და რა აგიხარიათ მე რა ვიგე რა ახლა ევროპა რა ამ არადიული არის იქ ხალხი ახლა ანგელოზები დაფრინა ევროპაში ხალხი რა ჩამორჩება გონია საქართველოს ველურ მოსახლეობას? არ არაკლებად მეყეჩუები თარი და ახლა დასახლებულ თელოსოფილიო. რა არის ცით? აკაცესი არ არის? ნadirებით არის აpse ქვეყანა. უბრალოდ მკაცრი კანონებით ამათ ესე და ჩოლუნგებული აქვს კკბილები და რაღაცები რომ გუეკენონ ქუჩაში. იმიტომ რომ ჯარიმები და მთელი რიგი რაღაცეებია, ხო? და თქვენ რა გონიათ, ახლა ევროპა არის ანგელუსთა რაღაცა საკრებულო და თქვენ ახლა თქვენც ასეთი 3000 წელიწადის ისტორიის ანგელოზები, რატო ხართ დაჩაგრულები, ხო? ભેყეჩუები გამრავდება ისევ ભેყეჩუები. გლობალიზაცია ეს უტ윈ო ადამიანთა გაერთიანებაა, გლობალიზაცია ცოდვილ ადამიანთა გაერთიანებაა და როცა ეს თავის პიქსმე აძლევს და დაიწყება ამათი დაშა ეკლესიის წევრები მსოფლიოში ვინც იქნება სახეზე ატაცებული იქნებიან სიკტელს არ გაივლიან დაშლას აი ეს არის ამ პროექტში და ამას ჯერ კიდე 2000 წელი პაპავლე ელოდებოდა მაგრამ პავლერ წვენაში ელოდებოდა ახლა ჩვენ ჩვენ გადახედეთ სად იყო მართ გლობალიზაცია ჯერა იყო მართ რა რომის იმპერია რა ეს გლობალიზაცია მაგრამ რომის იმპერიის საზღვა 5 მილიონი კვადრატული კილომეტრი იყო დედამიწის ფართობი რამდენია აა სად დედამწის ფართობის მთელი რაოდენობა და სად რომის იმპერიის საწყვე 5 მილიონი ესე მან ვერ გააფართოვა ეს ესე იგი ეს უნდა დაنگრულიყო და დაინგრა მის ადგილის ხამ დაიკავა კაცელები თვითონ მეტი სხვა იმპერია უფრო ფართობი რელიგიური მე იმპერია უფრო გააფართოვა საწყვე მაგრამ მაინც ვერ გაცდა იმ დასახულ ფართობს კათოლიციზმი შვასაუკუნეებისა და შესაბამისად ის აღმოსავლური იმპერია ბიზანტიისა ამანაც ვერ შეძლულა გლობალიზაცია. ის დაენგრა და ახლა აიღო ვინდა. სულ ყველაზე ძლიერი ამ ხრევი იყო საბჭოთა идеოლოგია, ამ идеოლოგიით გლობალიზაცია, ინტეგრაცია. ამანაც ვერ შეასრულა ეს, მაგრამ ყველაზე ახლოს ეს იყო. ამის მინუსი, ღმამინუსი ის იყო ბიბლიური პროექტი, ტანახოთო, ათეიზმი იყო. ღმერთი და იგი თაქ ქვეყანა, განდევნა და დედამიწა როგორც მატერია, როგორც ასეთი, მარადიულად და ეს კი ამ გეგმაში არიწერებოდა და ბუნებრივია ბიბლიის მკითხველს არანაირი ის არ დაჭირდებოდა პროექტის ავტორს წინასწარ მეტყולה რომ ეთქვა რომ კოლაფსი მოხდებოდა და მოხდა. ახლა ნასტადიაში ვართ. ახლა აღებული არის ევროგაერთიანებამ დაიწყო. ევროგაერთიანება შეჩერებულია რამდენი ხანია 27 ქვეყანა არის და ევროპის ქვეყნები თავსეკავებს ის შესვლაზე. რაmodelVersionი განვითარდება ისეთურო აიძულოს შევიდეს ეს მარტო ღმერთმა ერთმა ის ჩვენ არ ვიცით. ხომედავთ ნორვეგია არ შედის. グローバリゼーションს ამ პროექტის თანახმად აუცილებლად უნდა შევიდეს. ახლა ეგრევე რორდგას ესე კი არ იქნება სულ. ეგრევე სად არის ახლა შენ ეგრევე იგრეიალო. მერე ახლა აფრიკა, სამხრეთ ამერიკა. აზიის ქვეყნები. ჯერ ეს ხო უნდა მოხდეს კაცო, რაღაცამ უნდა მოხდეს ერთ დღეში ეს არ ხდება ესე მყისერად. ღმერთს ყველაფერი შეუძლია, მაგრამ ჩვენ უფრო ახლოს ვართ ამასთან ვიდრე პავლეს დროის ქრისტიანები. ხო, დაჩქარდება ეს პროცესები. ამას თუ იმ გლობალიზაციის ლიდერს, საერთაშორისო გლობალიზაცია როქვია, ამასაც ხონდა ეს პრეტენზია, სათანაკეთებდა ამას, ხო, გარყველი როლი ამანაც შეასრულა აი ამ სხვა იდეალისტური გლობალიზაციის საქმეში. აი ეს, ნახეთ, ძალიან зლიერი შე ყვე საბჭოური ისა. თითქმის უყალაფერი გაწיתდა რა, ყველა კონტინენტზე. ყველა კონტინენტზე და კომპარტიის კერები, კომუნისტური პარტიის კერები ყველგან იყო. ეს არც არsadar არის კომუნისტური პარტია თוארწდები. აფისარ წარმოდგეს ამ სიტყვით, ლენინიური და მაგ შეიძლება ნოსტალგიები კონდეს ვიღაცებს. ამიტომ დააკვირდით აი ეს დღეს რა ხდება, ამას ტექნოლოგია ეხმარება და თუ 70 წელი დაჭირდა. 70 არ არ საერთოდ არაფერი არ იყო. და 917 წლიდან 91 წლამდე რო ავიღოთ ეს და 21 წლიდან ქალიენად 22-ისサブჭოთა კავშირი შეიძლება. ამის ჩანაცხები უკვე იყწება საუკუნის დასაწყისში 1905-17 და 100 წლები. შემჯერეთ ერთ თარიღზე 22 წელი, ხო? ავიღოთ. ეს ესე რო შეიძლება. ან თურმე მათ 17 სულ ერთია. იქიდან მოყოლებული ამას საზურები გაარღვია და წავიდა და წავიდა. ყველა მეტაცა ეს. ამას დაჭიდა 70 წელი. აი ახლა ამას რამდენი დაჭიდა? აი აქ უკვე თეისტურ და აი ეს უპიროვნო ღმერთის და ჰუმანიზმის გლობალიზაციას. აგერ აი 30 წელი გავითა და სწრაფი ტემპით მედეს კოლაფსიდან იწყება ეგ. იმიტომ რომ ეს იმპერია დაინგრა და მის ადგილ უნდა დაიკავოს ვიღაცამ. და მართაც მანამდე უკვე ჩანასახში იყო ევრო გაერთიანებები თეორიაში და ნენელა ნენელა და დაიწყეს ევროპელებმა ნენელა შეშე შეყაყალება იქა, გახსოვთ ხო, მე რე ვალუტის, ნაციონალური ვალუტის ამოღება და ერთიანი ევრო ვალუტის მიმოქმჩევაში შესולה. სწორედი, მაგრამ რატომაც შეჩერდა? ჯერჯერობით შეჩერებულია. იდეა და თეორია არის ჩრდილო ამერიკის გაერთიანების, ესა კი კანადა, ამერიკა, მექსიკა. ეს იდეა ნამდვილად არის და თეორია არის, მაგრამ ხორჩეს ხმა ჯერ არ არის. მით უმეტეს როცა აქ ესენიც უნდა გაერტყიანდნენ. ეს არ ახლავე სამხრეთ ამერიკაც ერთიან. ჯერ ადგილზე ყველა ერთიანდება და მე რა ყველა ერთად უნდა გაერტყიანდეს. აი როგორც ევროპა გაერტყიანებული ევროპა, ეხლა აზია ვიღაცამ უნდა გაერტყიანდეს. ევრაზიის იდეა უკვე რუსებს კონდა და ე შენ იქ გაერთიანე აფრიკა გაერთიანდა. ეხლა ერთად უნდა ეს ერთად ერთი მაში უნდა შეერწყას. ამას რო ჭირდება? ცოტა ერთი 100 წელი ხო ჭირდება. ჩვენზე კიდე არის დამოკიდებული. ძალიან კიდემ ზათ უნდა ვიყოთ ამისთვის თუ ყოველ მოხდება ეს ვართ რა გარანტია რომ პავლემ ზათიყო. პავლემ ზათიყო არ მოხდა атаცება, მაგრამ პავლემ ეს იწვნია მანამდე და მე მე არანაირი პრობლემა არ იყო მისი. დაცვალება იმ საჯელი თავის მოკვთაც რო ქვია და იმანი ცოტა რო ისადგებოთ. ამ წვენით იგი თავდადო იმ ანაჟახის კვეში ასე რომ ჯერჯერობით გლობალიზაციას აფერხებენ ხო? აგერ ის ძველი ხალხია, ვერეგუებიან ამ ტექნოლოგიას. ეხლა თაობა რომ მოდის, პირდაპირ ამ ტექნოლოგიას პირდაპირ ორი წლის ბავშვებით გარდაქმნობენ და საქართველოსი და თელერე ქვეყნებში გახლეჩილობა ძველი თაობა, აი ძველი თაობა იგივე მორალის საკითხებში, იგივე თელერე ეს დაპირისპირება და ამას შეაჭერა ბიბლიური გლობალიზაცია შეი acelate, შეაფერხა უფრო სწორად. შეანელა. და ტექნიკამ უფრო დააჩქარა. აი წარმოიდგინეთ, აი ინტერნეტმა რა გააკეთა რა. აღარ გადარვენა, გადარვენა. გლობალიზაციის ერთ-ერთი კიდე ნიშანია ეთნო ინტეგრაცია. ცად იყო მანამდე ეთნო ინტეგრაცია. დანიაში დანიელები ცხოვრობდნენ დიდი უპირატესობით. გერმანიაში გერმანელები, საქართველოში ქართველები, ხო, უდიდესი უმრავლესობით. რუსეთში რუსები. ხო, ადრინდელებმაც ვიცახი, ხო? ნელ-ნელა მე რაიწეს ან паспоrtებმა საზღვრების რაღაცა მიკეთ მოკეტებმა და მე რე პასპორტის შემოსვлам სოფლიოში საპასპორტო რაღაც 19 საუკუნი და ხო დაიწყო ეგა უკვე წავიდა ნენელა უკვე ხალხის გადასვლა გადმოსვლა იქით აკით ენების შესწავლა ენები მოთხოვნილება იყო რუსეთში ენის სწავლა ინტელექტუალურ წრეებში ორი ენა სამი ენა მე ცხოვრება იქით გადაცხოვრდი გადმოცხოვრდი იქაც იყავი აქაც იყავი დღეს უფრო ინტენსიური ხასიათი сатარებს ეს დღეს უფრო ინტენსიურია ხალხნო ესა. ხალხი ცავი და 20-20 წელი საზღვარგარეთ არიან და იქიდან Skype-ისა და სატრანსპორტო საშუალებების რომელზეც ძალიან სწრაფად უცებ მოახდნენ იქ ჩასვლას ერთ 2 საათში თუ ევროპაში ხარ და არაფერი ისე უკან ბრუნდები. ამასაც შეეგო ადამიანები, თუნდაც შორს სადღაც საქართველოსთან მოშორებული შორ სხვა კონტინენტზე იქაც შეეგოა ცხოვრების ინტერნეტმა გაუადვილა და ორ წელიწადში ერთხელ ახერხებენ თავის ეკონომიკური მდგომარეობით ნახონ ის სამშობლო საიდანაც წამოვიდნენ. ეს იკენაც თუნდაც ბრაზილია, ארгентина, ავსტრალია თუ ეს კონტინენტი ამერიკა, კანადა. ეს პრობლემა ხომ მოიხსნა. და სულ ყველა როი ჩონჩებიან იმ გადაცემაში ჯაჯანიძეს არ ეს უფრო რა ვიცი ეს სპექტაკლი უფროალი ვიდრე რეალობა. და ცოტა უფრო აღიზიანებს მაყურებელს და ემ კომენტარებშიაც იყო ჯაჯა ჯერებს ავაწყდეთ მის ფეისბუქზე რო რა რა დაიყო აზრი. ც ერთი ერთ საგინებს მეორე მეორე. თუ ტირიხარ, ასტირიხარ, წამოდი ახა. ნახეთ, ბუნებრივია ნორმალური მაყურებელი ესე აღიქვამს და საერთოდ ჩვენ არც გვინდა მანდა კარგათა გძროთ თავსო. აკაცკი ის ორი ადამია ორად გაიყო. ყველა კი არის ზიარებს იმას, იქ რომ ჯაჯანიძმერო სისულელეები გადაიყო იქა და პროპაგანდის სამსახურში ჩადგა. ასე რომ ეს ყველაფერი ჩამორჩენილობა. ჯაჯანიძე ძველი კაცი, ეს გლობალიზაციის გაგებაში არის, ეს გლობალიზაციაში არ ეწერება. ტანსაცმელებით გლობალიზაცია, ტანსაცმელებით კი არის შემოტყებს რომ შეიძლება დათხარ გიჟი კაცივით. მისი ცხნობერება გლობალური არის. არანა, ვერ ერეკება რა ხდება. ეს ძველი კაცია. აი მაიქ თაობის ხალხი უნდა წავიდეს. რუსეთი ერთთაობა აფერხებს და ახალითაობა ვინც მოდის აბსოლუტურად გლობალ გლობალიზაციის მომხრეა. სწორებაში ხოჩა, სულ ყველაფერი საერთოა. იგივე საქართველოსი გადახედეთ ახალგაზრდებს. ახლა აღირაღსნილე ის არის ამას მნიშვნელობა. გლობალიზაცია morals არ განიღილავს. moralsი გამწოტი არ არის. მაგათуს არის თავისუფლება, დემოკრატია და საერთოდ ეროვნული ნიშნით აღარავინ აღარ უნდა იყოს. კა ახლა არ უნდა იყოს რომ მე ესეთი ვარ, მე ესეთი ისტორიამაკ. ამიტომ ჯერჯერობით ეს ფერხდება ეგეთი ქვეყნები, თურქეთი, საქართველო, რუსეთში ისეთი რადიკალური ნაციონალიზმი არ არის. ვინც იყო მოკდა ისე ესა და არც არაფერი არ გააკეთა ცხოვრებაში ჟირინოვსკი. რუსული ნაციზმი, მიხალკოვი, ეს ხალხი ახლა მეროლოდევნე ფალყოს რუსული ინტელიგენციას და მათ რაღაცა კულტურულ ეხლანდელ მიხცევეს, თამამად შეიძლება თქვა რომ რუსეთი გლობალიზაციის მსვათარი. უბრალოდ ძველი ხალხია სათავეში პუტინი და აკაკებე და ეს არის რო სპოპს რუსეთის ჯერჯერობით. ხო და შეფერხებულია, შენელებულია და გაჩერებულია რუსეთსაც არ ხმარებინ ევროპელები. რუსეთი გამოყენებულია გლობალიზმს. აბა ეს ომი რა ეს პატარა. ამის შემდეგაც ხალხი როგორ დაიყარა უკრაინიდან რუსეთიდან. ხედავთ, გამოყენებული არის რუსელი ნახერა ჭყიანია დასავლეთი. დასავლეთის ინტელექტუალური მარაგიც და საერთოდ ისტორიაც ცლიერია ამ საკითხის მიმართებაში, იმიტომ ეგენე ამზადებენ ამას ყველაფერს, რა თქმა უნდა, იმ თეოლოგიაზე dab a bit, dab theology is imo zina agdegeze, რომელსაც არանակლებად თეოლოგია არის ნეგატიური გაგებით სატანიზმიც. და ნახეთ რუსეთი როგორ არის გამოყენებული. გამოყენებულია აი სადაც კერები ეგენე ეს ომები და ეს ისენი გლობალიზაციის წინა ის ერთგვარი სამსაფურში დგას. აი რაც ის ისრაელში ხდება. იმიტომ რომ ისრაელიც ეროვნულია იუდაიზმი, რა ებრაელობა, ეს გამოკვეთილი ნაციონალიზმი სოფლში ებრაელებს ახასიათებს. აი, სადაც არ უნდა იყოს. სულეთია რაენაზე. მთავარი არ არის იური ძეილაპარაკო. ებრაელი ხარ, ყველგან ერთად არიან. რუსი ებრაელები, ეს რომელიღაცა ქართველი ებრაელები, ერთად აკუტოკებათ არიან ქართველი ებრაელებთან. მაგრამ ენობლივი ნიშნით არიან ქართველი ებრაელი, ქართულიენით არის ებრაელი. ეს კი არ არის სწორი. ხო? არანაირად სწორი არ არის. ესე იგი მაკ ტერიტორიაზეც ნაციზმია, ესე იგი ერი არის უპირველესი. ჩემი ერი, ებრაელი ერი ვარ მაგარი. ეს ხალხს არ მოწონს იმეთ ებრაელები, როგორ სანამ არ დაიტეხავენ უბედურებს, თავზე ვერ მიხდებიან. ნაციონალიზმი, ღმერთმა გვერძეგათო. იყვე, იყო ერთი აბრაამი წამოაყენა, دادო, აჰ თქმა და აბრაამის მოძგმა ლაპარაკობს ენაზე, ხო თავის ენაზე. აბრამიშვილი, შვილი, შვილი, მისი ოჯახი. ესენი ერთი ოჯახი არის, გამრავლდა და ერთი ენა აქვს. აბატონო, სახეზე არის ერთი ერი, ერთი ენით და ერთი კულტურით. აი მის სათავეში არის ერთერთი. ხედავთ? ერთერთი არ შორდება ამას და არ ძრახავს, რომ ისინი არიან ერთი ერისა და ერთი გენეის წარმომადგენლები. ამას არ ძრახავს ერთი პიროვნית, მე არ დამშორდეთ. დაშორდნენ. დაშორდნენ თუ არა ეთნოსიც აირია? ამას მეფეთა ციგნები კარგ ინფორმაციას გვაძლევს. ასურეთი, ესე იგი, ასურეთში გადასახლდა 722 წელს ძველი წელთაღრიცხვით გადაასახლეს. ჩინილო სანფოშტო, ნახეთ და იქიდან ხალხი გადა, შერეული ქორწინება წავიდა და სამარია, ნახეთ, სამარიელები იუდაველებთან კონტრაქციები არიან. ხო ვიცით ეს, იქიდან ხალხი გადმოასახლეს მანდ, აქედან იქით გადაასახლეს. აი, როცა გამერცდა შევდენ ესენი. ესე იგი, ნაციონალიზმი ماشინარი გამართლებული, როცა შენ თაღმერტია. აა საერთოდოში ნაციონალიზმი როგორია რეალებს? ხო რეალებს? მაინც ქართლობა, ქართული მეცა, ქართული პური, ქართული ყველი, ქართული ხალი, ხო, სუქართული არ არის, ესი არ არის, ქართული ფერგმूर्ति, ქართული სპორტი, ქართული დროშა, ჩვენი წარსული. ხო, აი ამას იძახია, ხო? მე რე შენ თაღმერტია. ივისთანაც დადო ახმა, იმასთან მაინც დაბრუნდება. იმასთან ეხლაც არ არის. მაგრამ დაბრუნდება. როგორ სახელმწიფოსთან. მაგრამ თუ რას გაივლის, ეხლა გლობალიზაციის შედეგად სახელმწიფოში ის ნაციონალური, ესენი აღარ მუშაობს. მაგალითად, გერმანიაში არ არის პირველი რიგში გერმანელი ერი, ურაცარები. თავრობის კანონით დონეზე ეგ არ არის. ჯოგის დონეზე არის. აი ეს რაღაცა რიგითი ჯოგი, გერმანელი, მე გერმანელი ვარ, შენ ახლა აგინდა. მე ეგ რა, ეკანონით იჟება. ამტომ ნაციონალიზმი კიდევ ვიმეორებ, აგერ მე-19-ე პირველი მსოფლიო ომიდან მეორემს ნელ-ნელა ნელ ახ სულურეს ისტორია, გადა ნახეთ სად მოведით? შესაბამისად, ვინ აფერხებს დღეს ამას? ის ქვეყნები, რომელიც აწويებიან თავის ეროვნულ კულტურულ რაღაც სიসুলელეებს და ჩამორჩენილებიც არიან. იმიტომ რომ საერთო ეკონომიკაში ნაციონალური იმით შენ ვერ შეხვალთ. აგერ რა ყველაზე ძლიერი ნაციონალური ეკონომიკის ქვეყანა არის იაპონია, ბლოკირებულია. ვერსად ვერასაღებს ვერაფერს, ძალიან ცოტას. А Тлянат блокірებულია, всофло глобалну економічну базарзе Японія. Аріс асе? Адресеი іყო? Вот а როგორ quella нацнема Япону рагацас қилулоп და. Садар ეხლა იაპონური საქონელი საქართველოსი. აბა ეცებეთ, სანთლი თეცებეთ. Sad sad nakhavt. Тут японеში чинури არის. ხო, чиნური იმიტომ რომ ეს გლობალური იმისიც არის, მშრომელი, ჩინელები. იაპის წრაფი და ჩქარი. ასე რომ აი ეს ნაციონალური გლობალიზაციას ესე იგი ვინაფერხებს, სად შეჭერდით, აქ შეჭერდით, ხო გლობალიზაციის შეფერხებელი არის ის ეკონომიკურად ჩამორჩენილი ქვეყნები, რომლებიც ჯერ კიდევ ძველ კულტურულ რაღაც მოცემულობაში რჩებიან და აი აქ შედის დასავლეთის, დასავლეთში მოიაზრება ჩნობიერების დასავლეთი, ხო ლიდერები არიან თეორიულად ამერიკის შეერთებული შტატები, პრაქტიკაში ახორცებული ევროპის გაერთიანება, ავსტრალია, კანადა, აი ესენი, ესენი მოიაზრებიან. აი ამ დასავლეთის ეკონომიკური დახმარებებით ეს რაღაცე შედიან თეორიით, იმ თეორიით რომ იმ ქვეყანაში შეიძლებანონ ჰუმანური იდეები და წყვობაც თქო მართლობისა იყოს ის რაც დასავლეთში არის. აი ამას ახორცელებენ ნელ-ნელა, მაგრამ ადგილობრივი ფინა აღდეგობა ხდება მას და შეფერხებული. ამ ფინა აღდეგობა შეხვდა დასავლეთის საქართველოსი. ორათ არ ქვაანა გაყופיლი მოსახლეობა ერთნი არიან ძველი ტრადიციების დამცველები და ეწინააღმდეგებიან ახალი ტრადიციების ამღიარებელ ხალხს არის საქართველოში ხალხი პოლიტიკური ისე გამოხატავს ამას ნაცები ხოცები რომლებიც ერთნი არიან მაგრამ თვითონ თვითონ ამხრივ გაერთიანებული არიან და ხალხის მაინც კონსერვატული იდეების ლიბერალური გამომხატველი ძალიან ესეთი ძალიან loyaly არის თემანდელი თავობა ხოცები ეს აფერხებს ყველაფერ ამას და ის მოთხოვნილება ევროპტომ რო დაუყენა 12 პუნქტიანი არფელიარშე სრულება არ შესრულებულა ორიგართა. ამიტომ რეკომენდაციების დადასტურების შემდეგ ამას მოსთხოვენ ერთი წelis განმავლობაში. და მაინც გააკეთებინებენ, ყველა ვარიანტი გააკეთებინებენ. არადა შეფერხება არ მოხდება, იმიტომ რომ მაშინ სხვა მე თვითე ამუშავდება რა, რაც უკრაინაში მუშაობს, რაც მუშაობს ისრაელში. ველგან ეგ წერტილები მოსალოდნელია, ირანსაც ეゲლოდება. ვიმეორებ იმ პროექტის თანახმათ, ბიბლია ბიბლიური პროექტი როქוי. ახლა ბევრმა ხო მარიცის ეს პროექტი, ბევრმა მარიცის ციტატას წაიკითხავს და მოწმომე ვარ. აი ბიბლიური პროექტი, რა იგულისხმება? ეს ჯერ ერთი გამსყიდის გეგმა როარი. სამყარო შექმნა ბიბლიური პროექტი რო გაიშლება და რო წაიკითხება და აი მოცემულობი ჩვენ ამ პროექტის სიღრმეებში გვახეთებს, რა მოცემულობა? აი დააცებული კათა წინასწარ მეტყველებია და ჯერ კიდე მოხსედა და ჩამოვიდი ვარ უკვე უკანასკნელ იმამდე ის მეტყველამდე იوانه როქויა და რა იცე რაღაც შევკეტოთ ტაძარში და რომელიღაცა დებილ მგვდელს რაღაც ალბათ ციტატებით მოუწოდოთ მოსახლეობას მორალური რაღაცა შეგონებებით ეს გლობალიზაციის აფერხებს მაგრამ ვერ შეაჩერებს ვინც ამას აყובה ნაკლებიქნება მოსახლეობას იმცხერ აი უკრაინელად ერა დღესია ორი წელი მიდის ნახეთ რა დღيشია იგი და ხალხი დაიყარა ხო დაიყარა მე რა დიდხანს რო გავხდებ საზღუერეთ უკვე ნაციონალური სენტიმენტები იქნება ნაციონალური სენტიმენტები შეეგუები იმას ხო მე რა დაbrunდები ისე უკვე იქიდან წამოიღებ ამას და აღარ იქნება ეხლა ადელო თუ იყავი მე ვარ უკრაინელი უკრაინული ენა ზეუნავილა პარაკო ე ბანდერები და რაღაცისულელები საქართველოს ისეთ წეგმდგმარო შიდობის ფორმით სახით ეგ არ მოხდება მანდატ ჩააგდებენ, ნaperzqazs და გამოიყენებენ რუსებს. ამის პროოცირება დასავლეთს ყველანაირი ინტელექტუალური რესურსი აქვს. დღეს უფრო ინტელექტუალური ომია, ვიდრე ფიზიკური. ფიზიკური ომის საშუალება როქონ როქondes ეხლა ეს პერიოდი როقص რუსები ყველაზე დადასტურებს. მაგრამ არა, შეფერხებულია. და გამოყენებული კი არის. უკრაინელი დებილი და რუსი დებილი. მაგრამ პროექტი უნდა შესრულდეს. ამიტომ ჩვენ ამას უқуრებს ძალიან ისე. დააკვირეთ აი რუსეთში არ არის ხო ის ომი, აი სამამულო ომი არ არის. არც უკრაინაში არ არის სამამულო ომი და არც რუსეთში არ არის. ეს სუბტატ გლობალური პროექტის განხორციელებისასთვის ომია, იმიტომ რომ გონებით არ ისურვეს არც უკრაინელებმა და არც რუსებმა, რომ მოეთ თათპირად და ერთიან ხარ რუსული სამხედროებიтки არ იქნება გლობალური ინტეგრაციის დაცვა. ეს უნდა იყოს იმ საერთაშორისო ჩახოს ორგანიზაცია როქვია. სადაც არის ყველა ქვეყანა. контитქმс. Амитом русе비스 дро цаვი და ის საბჭოთა идеოლოგიას ჩახოს ორგანიზაცია კი არა კონტროლებს და აკონტროლებს საბჭოთა სამხედროები. ყველგან იყო მაგათი ბაზები, სადაც ამათი идеოლოგია მუშაობდა. Амитом ეს ახლა омს ვერავის ვერ დაუწფებს. ახლა მე თვით იმარتبه აქ, ана ძალიან თქო, ცოტა რთული საკითხებზე ვლაპარაკობ, მაგრამ იმედია მაინც მომდევთ აზერბაიჯანში და რაღაცას გავიგებ. თუ ამ საკითხს არიფიქრეთ, ახლა საუბარი უბრალოდ ისე მოსასმენეთ არ ახმარი თორე გასაზრებლად ცოტა ძნელია და ამიტომ ქეკითხებიც არის საჭირო რომ ეს რასაც ვუპრობ მეტად უნდა დაუღეჭო სემენელს და მივაწოდოთ იმ სემენელს რომელიც თავისთავად მორწმუნეს უწოდებს ათეისტებს ე ლაპარაკიც არ მაქმენ. მორწმუნესთვის ვლაპარაკობ ქრისტიან მორწმუნეებსე რომ ავირიდოთ მოსალოდნელი საფრთხელები რომელიც წინელოდება დედამიწას ან ჩვენ ცოცხალი ვართ და შევინარჩუნოთ ჩვენი ფიზიკური და ინტელექტუალურ წევრებს დგומרებ აი ამ ახსნის შედეგად და აღარ აყვებით ამას მაგალითად რაღაცა დაიწება საქართველოს თქვენ არ აყვებით ამას რომ აი რუსებს დავერიოთ რუსებს ეს რა ყვა უკრაინელები და წააგეს მათ რო შეտնოდოთ ეს პროექტი და ესეთი ხალხი რა ვიცი ყავთ არ აყავთ რა ვიცი მე ეს ხო არუნდა იყოს ღმერთის მადლობა რომ საქართველოსში მაინც ჯერ ეს არ ხდება ჯერ პატარა ქვეყანაა და ეს არაფერს არ წარმოადგენს დიდი რო იყოს მართლაც ჩააგდებენ ნაპერწკლებს პრინციპი ჩააგდეს კიდევაც ამა თავის როლი ითამაშა. ჩააგდეს გამოყენებული იქნეს, წაახალისეს. მოატყუეს სააკაშვილი იქ ორიਵੇਂ მხრიდან და ორიਵੇਂ მხა იმაში და თავი ამოვყავით. და გვიტევს ორიਵੇਂ მხარეს ჩვენ. რომ ერთი გლობალური სუბიექტი, მეორე ცოტა ნაციონალური, რუსეთი და ევროპა იყुलिसხება დასავლეთი. და თუ ამას გავაცნობიერებ და ჩვენ უკეთესი პიროებები გვაქვს ეს გავაცნობიეროთ, იმიტომ რომ ქრისტიანერათсахალთ თავს. მაგრამ ჩვენი უმბედურება ეს არის ნაციონალურ ქრისტიანობასთან დაკავშირებით. ქრისტე გლობალურია. ქრისტე, იმიტომ რომ ეს გლობალური არის, ღმერთი ყველა სია, ჩვენ დავავიწროვით და ნაციონალურ ჩარჩოებში ჩავკეტეთ. გავაქართველეთ და ყველაფერი ყველაფერი ამას დაუქვემდებარეთ ჩვენი ისტორია, ჩვენი კულტურა ყველაფერი. ეს კი რა შედეგებს მოიტანს, აger ხედავთ? ასე რომ ეს რა ცხდება რეკომენდაცია, ის აუცილებლად მოხდება. კანდიდატის სტატუსიც, ევროპაში შესვლაც და გლობალური ეს აუჩელებlat იქნება. პროდოის ამბავი ეხლა ამ ეტაპზე, როცა ვიცახით, ამ ეტაპზე არ ხდება, იმიტომ რომ ჯერჯერობით საქართველოსი ვერ გადაიჭრა ეს პრობლემები. სხვა ქვეყნებმა გადაჭრეს. ამებმა ვერ გადაჭრეს. მანიც არის გაუთავებელი რაღაცა სა ნოსტალგიები ჯერ რუსეთის არის შეცდომა როცა გლობალიზაციაში ჩვენ რუსული דרოშით გამოვდივართ რუსეთთან გვინდა რუსებს მოველი შეცდომა როცა გლობალიზაციაში შენ მიწებს փოჭინი და ჩემი მიცა მიცა და მიწა საერთოა გლობალიზაციაში ყველა ადამიანს გლობალურ სივრცეში სადაც ენეიკი ცხოვრობს ხოცნავრია რასაც ვლაპარაკობ ვინ кайეგებს ამას გაგიჟდება ნიკოლოზ ჯავანაძე ხოლო ქრისტიანი არი მოწმენ და ბიბლიის წốnენ და პროექტის წốnენიციც რომ RT1-ა არ არ შემე არ შემეკამათება. თუ მოწმონე ხარ და თუ არადა სხვა სხვა თეორიები გაქვს თავში და კი ბატონო, 10 დამიმწკიც. მევით, ესე იგი, ყველა ვარიანტი რა თქმა უნდა ეს რაც აღებული აქვს კურსი, მოხდება თურქი ჩევა, აზიელი ჩევა, ყელა შევა ეგა. ყლა, ყლა საერთოდ თანდათან ხო შედის მაგალითად, ეკონომიკა ძალიან გლობალურია. ის ეკონომიკა რაცა, ყველგან არის. ხო, აგერ მედია საშუალებებით ან მისი ელექტრონული ტექნოლოგიური მიღწევებით, ინტერნეტი იგულისება. აი ინტერქსელი, ნახეთ, ინტერნაციონალური ქსელი, ინტერ, მოკლედ ინტერნაციონალური ქსელი. თელერ, ჩართული არის ინტერნეტში სულ ყველა. მე Facebook-ებში მეგობრებად ყავთ ინგლისელი ზანგი, ინდო, რამდენიც გინდა, ცოტ-ცოტა არის, მაგრამ მაინც ქართველებსაც ყავს. Facebook-ში მეგობრები. ხედავ? ახსენებ, ისენს გიგზავნიან მეგობრობას. ხთებით? ნელ-ნელა ხთეთ ეგა. და ყურადღებით და აქ უკვე ქართული რაღაცა ნარატივით რაღაცა დათული ტერმინი ესაა გარცელებული ქართული რაღაცა თნობებით, ძველით, წაროებით ხო, წარო უფრო სწორია ნარატივი, წაროებით ჩვენ ისევ ადგლის ვткеპნით და თუ ინტელექტუალურად შვიdat ეს არ მოხსენით, ჩაგვიგდება ნაპერწკლებს და ამ შედეგად მანდ რაღაცა მოხდეს. არ უნდა გამორიცხავს მაგას, ხალხი აიყრება როგორც უკრაინიდან ქართველები აიყრებიან და ინტეგრაციაში დასავლეთ შევლენ და მან სხვა დაიწებს მართლმადებს. ამტომ დააკნეთ საქართველოსი ორივე პარტია, ნაცხოცები ზუსტად იმის სამღიარებელი არიციენ, რასაც ვლაპარაკობ. არც ერთი მკვეთრად ნაცისტე არ არის. აირო ქართლობას არაწვებო და არც ნაცმოძრაობა და არც ხოცმოძრაობა. ორივეზე გაბრაზებული არის ის નાწელი მოსახლეობისა, მრევლი რო არის სამტდალობებიდან, მაგრამ არაფერს ვერ აკეთებენ. თავრობა არის დღემდე ამდენი თავრობა მაგალითად კონსერვატორული არა ინტელექტუალური სორი სორია ექსორია გლობალური ვერ შეჭიდავები და რა დროს უკან დაბრუნდება რა დროს განწაობა ცოტა რეფერენსებს უკეთებენ სამყაროების იმედით რომ ნელ-ნელა ნელ-ნელა მუღდლების მუღდლების გლობალური გაუპატიურება უნდა მოხდეს და ხდება გაუპატიურება ბჭყალებში გაუპატიურება ბჭყალებში ესე იგი შეცვლა ხო არის რამოდენიმე მახვდები ლიბერალური nele seguebian algosa vins augobs vins gaudzji utdeba es heute ikeneba marginale dadakdebuli eseki kidevi mevrebi biblia ar adasturebs ro natsionaluri sentimenti gamartslebulia imtori ert iqo aseti da gmertma gmerti rotsa miatola natsionaluris agarmushob sva gada gekideba ხოლო ღმერთი როცა შეთან გამართლებული შენ ნაციონალურ დროში წიარული ვერან ვერაფერს ვერ დაკლებს წორედ ვერან ვერაფერს ვერაკლებს და ისრაელის თანაანის ტერიტორიაზე რო შედეს და როცა თვითტკმობას მიეცნენ და როცა გავიდნენ იქ ხალები გამრავლდეს აგერ სოლომონი კაცო რა სოლომონი ყველაზე კაი მაგალითია რა ცნობილია ხო სოლომონის როცა მესამე მეფetas ციკში თუ არ წთ მეოთხე თავი გახსოთ როგორი ლოცვა არის სოლომონის რა რეები არის არა და ხო და એમის გამო როშენ ყველაფერზე წინ დააყენე გონება და რაღაცა ყველაფერზე დააجيلდე ვაგმერთმა თვითი მქონებითაც და სიბრძნითაც იცით რომ 3000 მეტრი იგავის ავტორი არის ხო 1005 ქემათაკების ავტორი ერთი შესული არის სიბრძნეების ავტორია და არაკალონი კურსი არის ნახეთ ასეთი ჭクイანი და გონიერი მეორე არ ყოფილა ის თესია ჩაწერილი თუ მესამე მეფეთაც ის კიდე გადახედავთ რა შესაბამისად თავი მეoutputText თუ გითხარით ხო და მაგ პერიოდიდან უკვე როცა ქვეყანა ორად გაიყო შერევაცავი და შერეული ქორწინებები რა იყო მისი சாலომონის შეცდომა პოლიტიკური ნიშნით ქორწინებები წარმოვიდგინოთ 700 წოლი 300 ხარჯა 1000 ქალი ვიღაღარიყო ამ ხალთა ჰარამხანაში ხო ეს არ ამ ხალას პარსული სიტყვა აკრძალულ სახელმწიფოს სიტყვა სიტყვით იქერშევა სხვა იმ კაცის გარდა ვისი ცუფლობს ამ ამ აკრძალულ სახელმწიფში შესული სუფლებამსაცა აქვს ცხებს ეკრძალებოდ სულ პოლიტიკური სახელმწიფოების მეფეების ხალიშულები აი პოლიტიკა ეხეთ შეცდომა რა იყო სოლომონის სიმშვიდის გარანტია მას ეგონა იყო პოლიტიკური რაღაცა ურთიერთობა თუ დახორცინდებოდა ყველა ხალზე სიმშვიდობა ჩანდა ამყარებდა მე მეხთეგა პირიქთ იმ ქალებმა გაყვნეს ამის გული. თავისი კულტურული წარმოდგენებით, თავისი წმენით და ეხლა ამასთან ახლა ფეხმოჭრილი ქალი არიქნებოდა და બોტოქსებიანი და რაღაცეები ნაირები. რშეული ქალებია ყოლებოდა ამას იქ. ხო ეს ძალავფლების სიმბოლოც არის. თორე ეხლა თუ გონიათ რომ ეხლა ეს სექსუალური რაღაცა ვორგიები ხონდა სოლომონს ძალიან ცდებით. იმ მე რე ბიბლიაში არსად არ არის რაღაცა კვეტრად ფორმულირება რომ დაისაჯოს კაცი მისთვის რომ მას მრავალი ცოლი ყავს. უბრალოდ არ გამრავლო ცოლები ეს კი ჩაწერა მეორე ჯულის კანონში. არ გამამდ სათავეში როა, სათავეში როა, არ გამრავლო, ნახე არ გამრავლო ცოლები. არ დაუჯერა. და გამრავლა. ეს რაც ნიშნავდა რომ მეეცი ტყმობას და სხვადასხვა ნაირი ქალები უფრო რაღაც ვინ არ იナトリებს ახლა კაცი თავის حرامხანაში ყავდეს. აზიელი, აფრიკელი, ევროპელი სხვადასხვა ხალები როყავდეს თქვა თ რომელიღაცა პრეზიდენტს, რომელი მე ქართველი სოლომონს. ვარ სიტყვის? დარჩეული ლათინო ხალები, დარჩეული ზანგები, დარჩეული ისინი. ვინ მე ვარ სიტყვის? ამაზია ლაპარაკის, სოლომონმა ესე თვითონა დაუშვა. ხოდა ეს არ არის მეტწებულ რომ მrawValue, цолит, შენ ჯოჯოხიში ამოყოფ თავს, უბრალოდ პრობლემას დაიტახ თავზე. მთელი რიგი მისეზებით იმქალებს შემოყვა თავიანთი კულტურა, თავის წმენა და სოლომონის გულიც დაიფყრეს. და ამის შედეგად, ნახეთ, ამის შედეგი იყო სახელმწიფო რადა გაყოფა. ეს უთხრა სოლომონს ღმერთმა. მანაც ას Strafot ასაკში გონებაზე მოეგო სოლომონი და ნახეთ, უკვე ეკლესიას ეს მეირით راس ყველაფარაკება სულიც და სოლომონი რო მასთან არის და სოლომონი როგორც პიროვნება გადარჩა. გადარჩა, მაგრამ ქვეყანაც რა მოუვიდა? ქვეყანა გაიყო რა და თანთან დაიწყო სოლომონიზაცია ერში წავითა სხვა ხალხებთან ხორცინებები და მად ხავს დიდი ზალა აქვს გეუნება პარტია ჯერ კიდე თან კიდე ედემის ბაღში ტოლვა gekneba კაცისკენ ეგ ნამდვილად არის დომინანტი საკითხი ხო ყოველთვის არის ოჯახში და სახელმწიფოში საერთოდ დომინანტი როგორც ცხოველებში დომინანტი ცხოველი ხო შეიძლება გამოიმარჯოს უკვე იმას ექმდება რა ნიშნულობა რა აქვს დედრი იქნება თუ мамრი оджаксиდან დომინანტი საკითხი ბრძოლა მიდის ანქალი იქნება ან კაცი ყველა ვარიანტი ფიზიკურად კაცი ჯაბნის ხალს მაგრამ ის ფსიქოლოგიურად მაინც დომინანტობს კაცთა როგორიც ძალიან ბევრ ქართველ კაც როა ვაშკაცობს ქალი ისე ატრელებს როგორც თქვენი მოწონებული თან ამას თუ თეორია ხელს უწყობს ფემინიზმი მითუმეტეს დაჩაგრული ქალი ამოდებული არის კაცი უბრალოდ საქართველოშიც არის ეს მაგალითები და ყანწით კაცობას ვერ დაამტკიცებ და ულვაშებით კიდე ულვაშები კატასაც აქვს და ვერსასქესო ორგანოც დაამტკიცებ კაცობს ეგ არის ყოფილი ექსოსკულო ორგანო უფრო გრძელი და უფრო დიდები სპილოს და ცხენებსაც აქვს და ვირებს ასე რომ კაცობა არ არის ულვაშებით წويرებით და გენიტალიებით აი იმ შემთხვევაში როცა იერარქიაში კაცი ღმერთს დაექვემდებარება რომერზე დაქვემდებარებული, კაც ხალი ექვემდებარება. ეს სოფლოში ამოტრიალებულია და ვიცით ამ ბიბლიური პროექტის თანახმათ საიდან იღებს საფთავესებს და ამას არ ამოყובה ესეც ვიცით. ამიტომ சாலომონის მერე სახელმწიფო რა დაიყო, დაიწყო აღრევა და ნაციონალიზმა იმთავითვე, ესე იგი როცა უკვე მეფე ირჩიეს მათ, მაინც არ შორდებოდა ჯერ ღმერთი ამას, ნელ-ნელა, ნელ-ნელა მოხდა დისტანცირება. და ხუთის კაცების მოწოდებით ერიდან გამერთი თავის გეგმას ახორციელებდა რათა ისო ქრისტე შეგვერჩო ჩვენ დაპირებული მესია და ამით ჩვენ აღარ ყოფილყავით ერთერზე დამოკიდებული წმენის საკითხში სოფლიური გოლისხნება ჩვენი წმენის საკითხი ებრაელებს არ აღარ აღარავართ დამოკიდებული იმიტომ რომ ინდივიდუალურად ქრისტე ყველგან წავიდა ეხლა ამბავს მიიღებ გახართები ქრისტიანები არ დაშენია პრობლემა კოლექტიური რელიგია ქრისტიანობა არ არის ის არ არის კოლექტივიზმი. კოლექტიური რელიგია ქრისტიანობა არის და მას კოლექტიური წმენის ლიდერი არ აყავს, რომელიც დიქტატორობა თუნდაც უკაკუნოს საქართველოსი ეს არის, ჩიოლაშვილი და მფლები. ამიტომ ფერხდება მათ სოციალური, გლობალური გაერთიანება. ფერხდება და ამას სავალალო შედეგები მოყვება და სახეზია. ეკონომიკის ჩახფავება, მოსახლეობის სოციალურათ გაუმართაობა, კეთილდღეობის სახეზია საქართველოსი, რუსეთში, აფრიკაში. აზიაში პოლოთ ნათელი წერტილი არის დასავლეთი სოციალური ბადით და სუყელა გარმის მა ქვეყნებიდან დასავლეთში აზიის აფრიკის ქვეყანები არ არის რომ იქიდან ერთი კაცმეც არი დაiparebodes თუ თუ მასაშოლება აქ ამისი. საითკენ ამერიკა, კანადა, ავსტრალია, ევროპის დასავლური ევროპა. ნებისმიერი დასავლეთ ევროპა. თუნდაც აღმოსავლეთ ევროპა უკვე იქ არის შესული. ხომ მასია აბატონ ეს შეფერხებულია და ახლა თუ კარგად გავიგებთ ამას და ჩვენ უნდა გვეცმოდეს ეს რა პროცესები მის ამ პროცესებით რო აახსნით და ანალიზს ვაკეთებთ gaugebaria qru kartvelistvis და atheistis tvis ra omea ukrainashis da israelish es ome ar ari mim gagebit pirlvel ek ek ome ar ari es globalizatsiis shesasvleli ome ari konfliktia konfliktia ome ar ari konflikt globalizatsiis tvis xdeba eka apherxebs ukraina ხოჩაიкета უკრაინულ გახურებებში. თან კიდე ევროპაში უკრაინას უნდა უკრაინული სენტიმენტი, არ მიიღებს გამორეცხულია. არ მიიღო რა. არა, გაუთამშა დაპირისპირება ერთ ნაციონალურ ქვეყანას რუსეთს და უფრონაციონალურ უკრაინას. ამის ამის გაგება არავის არ უნდა. აი ეს ეცვალის თავისებობა გვინდა, თვითონ ევროპამ gauchali cha უკრაინას ეს. ევროპამ gauchali cha ხახნო. თუ აღარ მე რო მე ვარ მე არ მომწოს ნაციონალისტები. გული აგერე ვარ, ხა წარმოიდგინეთ მე კანადა იყოს ნაციონალი, აქ რა გამაჩერებს იცი და რო აიცი რა არის მეყურებინ ესე რა აი ესეთი ზემოდან. გული შემაწუხებელია ნო. ნო როგორ უცხთა გული სომეხში რომელიც ჩოვრობდა თბილისის ერთ-ერთ კორპუსში და მისი მოპეტი სპირე მურთალი ქართველი მე-17 საუკუნის ჩნობიერების ქართლი გიორგი სააკაძე თვით როი წખებოდა ოჯახში დილა ერისთავები გვარად ვერი არ ყავდა და ვისი თავი იყო ვერ გამიგეთ ობიც რომდი იმას, პირი სიფს ხოვრობდნენ, ესე და ერთხელ აუდიოდი ამასთან და ის გამოვიდა ის სომხი და რა უნდა ამას რეზო, უთხარი რა შემაწუხაო რა. მე უნდა წადის შენ სასომხიო. სააწავიდე, აკდა ვიბადეთ, აკავიზარეთ ტელეიმით. სუბთაქართულით ლაპარაკობდა. მაგრამ გვარი ხონდა სომხური, გადაკეთებული არისო. ეს თურმე ყოველ დღე გამოდრა, აა, როდის მედი ხარ სასომხიო? წადი ახლა განსაკუთრებით 99 წელიდან. და უფრო გააქტიურდა 91 წელი. მე რა აღარ იცი რა მოხდა, ხო ის კი გარდაიცვალა მე და ის სომხი არის. ხო და მე მეუნებოდა რა შემაწუხაო რა და რო შევედი რა კიდე რა დაუაწუხებ ამას მეთქე. ხოდა აი ეს ისეთი აზრებს აფქვევდა ეს რომ გააფართოო ხო თელქართველებს. ეს ხო სტორია არ არის. და ევროპა ესეთ აზროვნებას არ იღებს, მეგობრებო. დასავლეთ ევროპარეთ დასავლეთ чноბიერება. არა, და დასავლური чноბიერებით გლობალიზაციის ის არის ეს. ანუ და ყველა ადამიანს უწლება აქვს თავისი ეთნოკულტურის წარმოდგენა, ისე რომ სხვა არ შეეწყო. я რა მოგართმევ ენას რაცა გაკ კულტურას, ჩოხას კი არ გაქდი და დაგახებ თავზე. ამიჩენ შეურაცხვა არ მომაყნო რომ შენ უფრო უპირატესი ხარ, ახლა ჩოხი და დახანჯილი დადიხარ. ან კიდე ფელამუშები ამ კანადაში გააკეთე და მაგარი ტიპი ხარ ახ შენ. ა ბატონო, კანადა არის ნომერ პირველი ქვეყანა. ვის არ შეხვდებით აქ? თავისი კულტურული რაღაცა დიასპორებით, მაგრამ არავინ არ ترაბახოს რომ ჩვენ აქ ქართველი არ ترაბახოს რომ მაგარი ქართველია. პირიქით აქ ქართველი ტიリス სამშოულო ენათ აქ არ დაბახობს. ისუნეთ დაბახობს. ამიტომ თუ არ მოხერხდა ეს გონებით და საქართველოს ჟერჟერებით გადაურჩა, გავიაרת ეგა და ეს პროცესი მიდის დაწყებული და არის ამის შემაფერხებელი. ეგრეთ წოდებული ალტილფოელები, სამგდელოება, ცქიფურიშულები, შემდეგ ისაკაძები, მხთელზია ლაპარაკი. ნუ გიგანაძე ის არა, ეს სომხია, ეს მაგარი ტიპია ამანიც. ეს ალღოს აუღებს. ხო ალოსა უღებს იგივე 82ა ის კიდე კიდე ვინ არიან მანდაის ხო კიკინებიანი კეკელია კიკი კიკინა კეკელიაეგეთ საუღებს კიკინებით იმით ამით ნახე ჩაჭდა გლობალეს დასავლეთის მისარეبية ის ხო არ ხადაგებს ეროვნულობას აცრად რაღაც გაი გაიჟღერებს და ისაკაძემ ახროვი ის არის თუ საქართველოს არხადაგებს რუსობას მაინც ხადაგებს იგივე კანტორა არის აი ეს აფერხებს მეთქე ან ყელაფერც და ეს ეკონომიკაზეა ერეკლება ჩვენზე. გადაवादება, გადაवादება და ესე იგი თუ ასე არ მოხეთდება ამ ფიზიკურად განადგურდებით, ან კიდე ჩავაგდებ ისეთ რაღაცა შულს წამოეგები და გადავკიდა ერთმანეთს. აი რაც მოხდა აზერბაიჯანის სამხრეთში. სამხრეთში ძალიან ძალიან მაგარი ნაციონალისტები არიან. სამხრეთ დღესაც ერევანში არავის არუშვებიან. აი ჩინეთ ისე ფეხმოკიდებული არ არის ჩინელი ერი, მაგრამ როგორც საქართველოსში ხო ვითომ სტუმართ მოყਾਰੇები ვართ ჩვენ მართალია სომხებს ზე მართლა სტუმართ მოყਾਰੇ ვართ ფაქტის ახეზია რომ ჩვენთან სომხური დიასპورا უფრო კარგად გძുന്നു თავს ვიდრე ქართული დიასპورا საერთოდ არ არსებობს სამხრეთში ამხრივ ჩვენ უფრო გლობალიზაციისა და ინტეგრაციის და ევროგაერთიანების კანდიდატები უფრო ვართ უძრო სომხები ყველა варіანტი შეიძლება თუ დაიწყება ჩვენ უფრო შევასწერებთ აი ამ ამ მონაცემებით აი ამ ზემოთ არნიშნული ანალიზის თანახმად რა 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 ვთქვათ ახლა ცເຕვი ანალიზი რა ვთქვა რა როგორ ხო ერთი როგორ შეიძლება ციტენს როცა მისი პროექტის გარკვეული ადექტი ვარ და მისი მოძმეთ და მას მიდებთ სულ ყាល់ და ყავდა ვასწორე ფ რაღაც რაღაცებს და უდიდესი რაც არის მოცემული ის ურყევია და რევიზი არ შეიძლება მე უცხრებ უნდა მოხდეს ანტიქრისტე უნდა მოვიდეს ანტიქრისტე არ იქნება ერთ ლოკალურ ადგილზე არა ანტიქრისტე იქნება ყელასთვის დიადრე როდის არ იქნება ლოკალური ეს იქნება თელ დედამიწაზე ხო მოსახლეებს ერთი მესამეზე გაცხდება სასჯელები რომელიც დედამიწაზე ესე მოხდება როგორც სტიკიური უბედურები ლოკალური კი არ იქნება ხო არის აღწერილი апокалипсиში ასევე ანტიქრისტე იქნება არა მარტო ერთი რაღაცა ქვეყნისტვის სახეები ძინა სახები ანტიქრისტეს ქვეყნებში იყოს ევროპის ქვეყნებში ყო დიქტატორის სახით აზიის ქვეყნებში იყო საბჭოთა კავშირი იყო დიქტატორი სასტალენი ლენინი ესენი ანტიქრისტეები იყვნენ ქრისტეს ეწინა ანტეგებოდნენ ახლა ვლაპარაკობთ აი ის რო შემოვა 사ტანა რა გას მსი განხორციელებული ადამიანი რომელიც სასწავლებსაც მოახდენს და თლიანაც ადამიანებს დააჯერებს ეს დაპირებული იესო ქრისტე არის მისი სახელით მოვა ახლა მისი სახელით არ არის გაუკუღმართებული ქრისტიანული ევროპა და საქართველო მის სახelit არის, აბა მის სახelit არის. ქრისტეს სახelit არ არიან ჰომოსექსუალისტური ეკლესიები, აბა ანტიქრისტეს სახelit კი არ არიან. ცნაურია ხო? ჩვენ მაქსაკიცხებს ვარყევთ და ბოლომდე ჯერ კიდევ ვერ გავარკვიე, მაქსაკი აუცილებლად გავარკვიე მაქსაკი როგორ უნდა მოვიდეს, მორალური თუ ანორალური თუ როგორ იქრება. აი ა ეს აი აქ უყვევს დაბლო ჯერ კიდე მაგა მაგ თემებს რომ ჩაუჭიდებით და კარგად გავიაზრებთ ბიბლიას კიდე და რაღაც פסוקს მევიღებ. მორალית მოდის თუ არა ამ ტექსტი? რა არის ეს? თქვენ ხედავთ რომ ძალიან ბევრი ქვეყანაში დაკანონდა ის რაც თქვა, ყოველთვის წარმოუდგენელია რა. ქრისტეს ელოდება საზოგადოება და ქრისტე როდის იყო ამორალიზმს გადაგებდა თქვა ჰომოსექსუალიზმზე ალაპარაკი. ესე იგი, ჩვენები რება უნდა შეიცვალოს მაშინ, ხო ამ კითხვამდე მევიდე მერემე. და ეს უფრო ცოტა მიუახლოვდი საკითხს ხო? albat hamzadeben tnobierebas da sheizleba antikriste romova kristes sakhilit ese miigot rotsa kristes daamakhinjeb dasashvebit kho khteba akhla kristes daamakhinjeba ro indenats saqvareliari da indenats itsari ro qelapers patiebs da homoseksualitsits uqarts kristes kho gaismis es eklesiebshi tundats iset eklesiebshi rom sadats pastori jere arari homoseksualistri me momismenia ro homoseksualistebits dadis im იმეკლესიაში თუნდაც აი ყანანდესი ეგრაცვადებული როსდეილში მაგრამ პასტორის ჯერ არ არის ეგეთი. შემწყალი არის. მაგრამ შემწყალი რო არის განა ამხელს იმას რომ ეს ასე არ დარჩე მაგაში. იგი ამ მოცემულობაში ტოვებს რომ ეს არაფერე ამ იმით მიგი შეequivariant ამ. ხოდა აი საკითხები უნდა გავარკვიო მე რო უფრო ყეთრი და ცხადი პასუხები იყოს. გაანალიზების დროს და აღარ იყოს წოჭმანი. ჯერჯერობით მაინც ამგზაზე მივდივართ და დავტოვოთ ეს. ყოველ შემთხვევაში გლობალიზაციას, ეხლა რა უშლის ხელს ქვეყნებში და როგორ უნდა გადავიტანოთ ისე რომ არ გავიჟუჟოთ და არ არის იყოს, ვთქვათ, კონფლიქტები იმ ხასიათი საერთოს, რომელიც ხასიათს ახლა უკრაინში და გაზის სექტორში არის. ნახეთ ხალხი იხოცება იქ. ან ჩაერთვებია მესამე ოფლიები გამოირიცხულა. ის ხალხი ვინც ამას იძახის საერთაფილი არის. ხო, თავიდანვე ხოდი სიסულიელი. გაცდა საზღვრებს 2 წელიწადე უკრაინა რუსეთი. გაცდა საზღვრებს არა. ხო იძახდნენ, აი იაპონიის ჩაერთვება, ეს ჩაერთვება. ან კიდე ჩაერთო მან, ეხლა ამერიკა, აი თქვა თიმაში თავის. გას უბრალოდ გას, რომ იგი إيرانს აღარ რა გას არის. პრიჩ პრიჩინებს ეძებს, მიზეზებს, რომ ირანსაც ეゲლოტება. ხო იცდრო ელოტება, ერთხელაფეთქდა ჩაახშეს, მეორე თაფეთქდა იქაც ეს ლიბერალური გამოსვლები. ეხლა ხან არიყო ხალებისთვისა. ასე რომ იქაც ყუყზია. გაუთამაშებენ მაგასაც. მანდაც მოხდება ეგ. ყველა ნუ გონია ნურავის ეგა. ხო, ამიტომ მე სამი სოფლიო მეუთ ხებს სოფლები გამორიცხეთ რა. არც სწორი მეტაფორაა და არც არაფერი. ხაინდრავები და მე სამი სოფლების წინაშე ვარ და მე სამემ სოფლიოა ეს ათ ის დავგასეული კომუნისტებია ეს ნაციონალისტი კომუნისტებია დებილი ესა. ა ნარაპილია ისა უტინო ამის ცხოვრება არის სახლი ქონდეს მანქანა ქონდეს ჭამოს სვას დრო გაატაროს და სამსახური ისეთი ქონდეს 12 საათამდე საწოლში ეგდოს და მეერე ხანდახან ოფისი 2 საათი მივიდეს და ამოვიდეს აი ეს არის ქართველი იდეალი ამიტომ რა თქმა უნდა გაერთიანებაც მოხდება თლიანად ერთი ევრო ევრო გაერთიანება კაი სოფლიო გაერთიანება იქნება ქართველი რა ევრო მარტო შენ კიდე ეგა და ჯერჯერობით აი ესეთი არეულობა როარი ამ არეულობით რაც ხმაუდა არ ხდება რა მიიღება რა არ ხდება დაავადებები ხდება აი კანდიდატის სტატუსი თქო რეკომენდაცია ერთ შეიძლება ერთი წელი გაგიგზელონ კიდე თქვათ აი 15 დეკემბერს შეიძლება რეკომენდაცია წლის ბოლომდე გავიდეს მე კანდიდაცი რო მოクセვენ ახლა გიყურებენ ნელელა და როგორც კი ეს მოსახლეობა ერთცხოვანი გახდება იმ ღირებულებებში დასავლეთში როა რა თქმა უნდა გაერთიანებული ხარ უფრომ ზათ ხომ კომუნისტური ევროპა უფრო იყო კიდე ამისთვის. არ არის დიდი გამოსვლა ხა ტვილა აბრალებთ უნგრელი urbani ესეთი აღარაფერი არ არის urbani უნგრეთში რა არ არის ან ჰომოსექსუალისტები. რომელ ქვეყანაში არ არის ჰომოსექსუალური ინტერესები? ეგტრა რა საქართველოსი არ არის. და ეხლა ესენი რომ გამოხტებიან და პარაცარატარებინებენ.აცო არის და ბატო ამდა ჩაატაროს. რომ არის? მაშინ გაწყვეტ ესენი. მე რომ არის? ანონიცავს მაგას. შემინიკითხავს რომ გამოვხდი. ალტინფოელი რა ვაშკაცები. რაღაცა ტაშკუილები. და არციციან რი სამსახურში დგანან ესაც თაი როგორც იუდამარიწო და ვისამსახურში იყო. ამებმაც არიციან. ვაშკაცობა. განსაკუთრებით ბნელი ხალხი, ძველი თაობის ხალხი. უი დედა ნეტა ბევრი იყოს შენის თანაშვილები დედაм გაზარდოს. საგაგები შეიძლება არ არის ხალიაი კომუნისტური სკოლიდან გამოსულიას 60-ში 70-ში გონია კაირამეს. კაირამეს ეუნება იმას. არა მეგობრო, გარდაუვალი პროცესია ეს და უმტკივნელოდ თუ მოხდა, კარგია. მაგრამ თუ უმტკივნელოდ არ მოხდა ჩვენთან საბჭოთა კოლაფსის დაშლა. ქართვლიდან ზбеყე ჩო იყო რომ ამ ლანგრევებში მოყვა ძალიან ბევრი და უმტკივნელოდ გავიდა ბალტის სპირითი, ბელორუსია უმტკივნელოდ ხო გადავიდნენ. ჩვენ რა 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 დღეში ვიყავით? აბაბდით, დაბაბდით, მიხოც მოხოცეთ ჩვენი, ერთმანეთს დავეტაკეთ, მეორე ოსებს დავეტაკეთ, აფხაზებს მიუვარდით და თიქვა გასროლინეზე და ქვეყანა ახალგაზრდობა, მიწას მეუბარეთ და მოდელები გავახარეთ. მოდელების ის არ არის მკდარი, ეს მოდელი რა როგორ გითხრათ, რა ვიცი, აი, კასტამერია რა. ეგ ეკლესია ხომ კომპდრებზე არის, სუდგმლოს მკდებით, ჭირისოფლები, სულ გაზდილი მრევლი არის ჭირისოფლები. ოჯახი არ არის, მე მეყარე აღყავდეს ანათესავე. აა მე იმავე წუჩი სანთელი და მისი ჯანი, მყვდელი. აა აბა ეხლა ხომ და იშრომო მიცვალებულისთვის. аба сафлахში რა ჭირდება? რას მევარტყოთ? როგორი სათლები აუნთოთ, ვილოცოთ რაღაცა. ნახოთ, აი ამბავია. უკვე გარდაიცვალა თუ რა ადამიანი მიסיვი. ოჯახის წევრი უკვე პირდაპირ უკვე ის არის რა, უკვე შეძენილი არის სამფლობელებისათვის. არ არის არase. ზარ არის მათ კრისტიანო და აღდგომაზე ვილაპარაკოს. ხოდა აი ეს ნელნელა ნელა მეტის ჩვენი თქვათ გაუბედურება და ყველაზე კარგი ბჭყალებში ის ის რაც ჩავარდა გასტერბაითერობამ გადაარჩინა ქართველი ხო აქ ევროპამ ხელი შეუწყო და თუ თავიდან კაცრი იყო ქართველების მხარდაჭერა, კარგი, წავიდა იმ თანხმობაზე და ვიზა ლიბერალიზაცია მისცა. და ბევრ რაღაცებზე თავს ხުჭავს არალეგალურ ქართველებსე, საფრანგეთში არ რეკავს ჯოხით იქიდან. ეყარათ აკუჩეს ჯანდაბას, თუმრემ ცხე შეყართ. იტანსე საფრანგეთის ბიუჯეტი. იქიდან ხო არ ამინ არ მოდის. არადა მოკალაკეობად არავის არიღებდა. ეხლა კიდე მოკალაკის სურველები სრულად 0-ზე თუ 1-2-3% ყולה 0-ზე დავა მაძიებლები. იმიტომ რომ უკვე თქვენ ჩვენო ჯახში ხართ, რა მოქალაქეობა მოგიმთა. ხედავთ, ესეც ერთ-ერთი ციდი რამი იქნება ქართველი ერისთვის. კიდევ მეორე, გლობალიზაცია და ინტეგრაცია გარდაუვალი პროცესია ბიბლიის თანახმად. საქმე იმაშია, ჩვენ როგორ გავართვათ თავი ქრისტიანებას, სწორეთ ამაზე ვლაპარაკობ და ქრისტიანისთვის პრობლემა არ არსებობს. აა გლობალიზაცია აშინებს ქრისტიანს, აა ინტეგრაცია როცა სადაც არ უნდა ვიყო ინტეგრაცია რა ისა, მე თქვენ სხვა არ მომიზილავენ, კაცო. ყველგან არის ღმერთი. და ამას მე ღმერთის ნება სხვა არვეציნა აღდეგები. მე მიყვები ღმერთის ნებას და გამოყოფილი ვართ აქ გამოყო ეკლესია ქრისტიანები. თუნდაც გლობალურ სივრცეში. ქრისტიანული ერები არის და მადლის ეპოქა არის. მადლი არ შეჩერებულა სულიწმიდა აქტიურობს სულიწმიდა მოშაობს. ყველაფერი არის ადამიანზე დამოკიდებული, მე იღებ ამას თوار. და ინკარტუჩი და ქართულ ეკლესიებში და ჩვენი სალოცავები და ჩვენი ლომისის ტაძარი და ეგ რა მოხდა აგენ ნახეთ ერთი კაცი მოხდა. ავიდა ყანცითიქა თურმელ სალოცავად. სახში რა ერთი არ იყო? ეს ხო სისულელი. და პროვოკაცია ზე გაგავითა. მაგრამ არა რა, ახლა არგვინა ახლა რაღაცების თელეანკაბალი დასავლეთკი აწყობს ეგა რო ამის შედეგად. სხვათა შორის იმ მომის შედეგად ძალიან მერე ქართველი გადაიხვეწა საზოგადოებაში ინტეგრაციაში. ფსიქოლოგიური ხნებეს თუ ფიზიკური თუ ეკონომიკური ხო აი ეს ამ დათმოვაზე დასავლეთზე წავიდოთ და გასტერბაი ეს ეს ხელخيჯობია ეს ფორმა უფრო მისაღებია ვიდრე ის რაც უკრაინაში არის მომი მაინც არ არის და ბაშები მაინც არის ხოცება და კალები მაინც არ გდებდა და გაახცევთ წათი და იმუშავეთ გასტერბაიტერებად და იქ 20 30 წელი რო ხარ ნელელა მოიხარშები აი კიდედან ვინმე მათ ჩაკუტი საცხობლად აი წამოვიდა როტირი ან რა ტუტილი სად ირა გამორიცხული არავინ არ ჩამოვა. არ გჯერათ? ტურისტულად კი ორ წელიწადში ა წელიწად ხელფასთან გამოდიდა, მაგრამ გამორიცხულია, მან საქართველოში კანადელმა აქ وين ცხოვრობს, მანディ ცხოვრობს. ვერ გაძლებს, ნუ? ორი სამი გამოიქცევა. და თუ ახლა მინისტრის პოსტს მისცემ, რატო არ ჩამოვა? ხო, მე პირადად ჩემზე არ ელაპარებ, მე მინისტრის კი არა, პრეზიდენტის პოსტზე უنامուսო ვიყო თუ მან ჩამოვიდეთ. რა აზრია ხო ვიცი საიტკემინდის ქვეყანა, აი რატო? გლობალიზაცია და რა აზრი აქვს? რაც არის აქ ის იქნება მანდ. gadaadgilebas ragazrek fizikurad ghirebulebi rats iqideba akis iqideba man swaram e ra ari ra nagavit sakari is nagavi mandare pepsikola coca cola putputhela satsmelebi chinuri italiuri pitsebi tansatsmelida cinjebits mandari evropidan pho shemoqreli e cinjebi manda magizqulis mankanebi kide rad jartimandari is ara jartimankanebi akari ai eristisne chamoide tmand ra samsakhuria რა და დაqaqeneben თუ რა? რა танკი და აუცილებლად ერთი მოდელი როგორც ეგゼკუციის არ მომადგენელი იქნება რა შენ უბანში და ჩაგიჯდება მოდელი თავის დებილი მრევლს და მრევლიც რო სახში გეყოლება მოდელს მოდი და ગાძელი ახლა ნათესავებს გაუძელი ახლა სופრაზე ბეყენ ნათესავი მოვა და ამოდგება ფეხზე და სა სახში ხوار შეურაცხობა აა ახლა ჩვენ უძმინდეს გაუმარჯოს არა დიდი ჯერჯერობით ეს უწმინდესი სადღერძელები და რაღაც ჩვენი საალოცავები და ჩვენი სიწმინდეები და ჩვენი სიწმინდეებს ანგრევენ და ჩვენ მართლმადიდებლობას ემოკა. ე ამას არ იძახი ცოტა როარია. ალტინფო იგვე საეზონტივები და სისულელეტივები, ჰა? ამᱫო შეფერხებული არის და კიდე кайრო ჯერ მან ცეცხლი არ არის. ხო. მაგრამ იცოდეთ რა შემონახული კი არის. თუ გაჯიქთებიან, გაათამაშებენ მაგას. ვიმეორებ დასავლეთ. და რა თქმა უნდა ამის უკან ღმერთია ხო ეგრევე გონათ უკრაინელებს აშენებდნენ იმას ნაციონალურ უკრაინას ვინ მოგცემს მაგის უფლებას ღმერთის გარშე მე ვინ იყო ნაციონალიზებული ხო ღმერთიცნობ აი აქ როკართელობ ღმერთთან საქმე გაქვთ და გამობილიაკ ცოცხალი ღმერთი ქართელების მერთორე ისე იქართელეთ მხოლოდ ცოცხალი ღმერთით და კაციშვილი ხერც ვერ დაგაკარებთ არა იცნობთ ღმერთს რო გააქვსეთ ნათელ მხილებები და თურმე ის ის როარი, კუპრაშული არის თუ კუპრეიშული, არ ვიცი, აი ეს ქალი რა რო არის რა, ამას ენათაც იყო კიდე ერთი კარგი გამძიხის ახერო აქვს. თან ეზოთე პარაპსიქოლოგი არ მოგცოთ ჩინები, პარაპსიქოლოგი, ეს კარტოფლებს უყვართ ეს. პარაპსიქოლოგი, ეზოთერიკი, ნათალმხილველი. და თურმე, მისი мамаც ასეთი იყო, მისი ბაბუაც, მისი ბებიაც. ერთ პარცაღლებს საჯვეთაკავშიში მე ვერც იმას არ მოვშეფტარძაღლო რო 9 აპრილს რა გვემართებოდა, რო ჩამოინგრა უდა ყველაფერი რაც არ მახსოვს მე ამათი წინაპრები ნათელ მხილველი უყოფილი ყოს აი ესეთი დრო მოვიდა საქართველოს ზღაპრების და ეს რაღაცა რაღაცა გავძეხის სახით და პონჩიკებზე გაზდილი ხალი ნათელ მხილველია რა ნეტა რას ხედავს ეს ჩემი გადარეკილი არაფერი არ ვუ თქვია თავისი ისტორიის გარდა გვარში რო ყველა ბებია ბაბუა ყველა ის ყოლია რა მოწმუნე ნათელ მხილველები აი ეს ზღაპრებს ვავრცელებ მე და ამიტომ კი თქვენ ინტეგრაციაში შეხედეთ ამის აი საფერხებს მეთქი ამას და გადა valdeba იქნება კიდე. ამ ეტაპზე მე ვერანაირად ვერ ხედავ რო ამ ეტაპზე ოხლო ეს 5 წელიწადში მაინც 10 წელიწადში საქართველოს ევროკავშირის წევრი გახდეს. იმიტომ რომ ჯერ თურქეთი არის შესასვლელი. თურქეთშიც არა, არის, არის მთავრობა რომელიც ჯერ კიდე ხალხის ხალხის იმაზე გრძნობებს ეტამაშობს. თითქოს კი მაგრა ცხოვრობს და უნდა გითხრათ რომ თურქეთის თავfromRGB საქართველოს თავfromRGB ევროკავშირში არის თავისი ყოფერები და ცხოვრებით. მოსახლეობა არა. ეს უნდა აღვცნათ შემოკარგებო რომ რაღაც დისტანცირება გავაკეთოთ და ფსიქოლოგიური სტრესი არ მივიღოთ, არ მოვფშნინოთ და ადამი შვიდა თუ უყუროთ იმას და თურმე მოხდება წინდაწინ პრევენციული ზონები მივიღოთ. ასე გაჯიქება კი არ არის სწორი. ეხლა ამ პოლიტიკას, რასაც ხოცები აწარმოებენ, ეს უბრალო წوري პოლიტიკაა შედარებით. ვიდრე ექსტრემისტული ნაცების ძალით რომ მეათრებდა ევროპაში ხალხს, ჯერ ერთი არ მიიღო ევროპამ. ძალით არ შეიძლება. მოსახლეობა ძალით რომ შერეკავ, იქ იქნება პრობლემაイმათ. აი მაგალითად, ოჯახში რომ შემოგიواردდეთ ძალით ერთმა კაცმა შემოიყვანოს ძალთ ვიღაცები. თქვენ ოჯახს ხო დაანგრევთ ის ტიპები, რევოლუციას მოიწწობენ. ნაცებმა ძალით მოინდომეს ეგა. ყველა შემთხვევაში ესე ჩანდა სიტყვით და არაცნობიერით კიდე მანდარიან ისევ. თვითონაც არის ენევროპარა არის გლობალიზაცია რა არის. მოდი ვთქვათ რომ ჩვენ ამ საკითხში ინტელექტები არ აყავს. ვერ გა ვერ გაარკვიეს ეს გლობალიზაცია რა არის, ინტეგრალ რა ფილოსოფიური და რელიგიური საფუძვლები აქვს ამას. ამას ვერ ვერ ერკვევიან. იმით რომ ყველა ფერს დაუწვადენ და ყველა სულს მე და არამგონია გამომ გამორჩეს ვინმე გონიერი ტიპი რომ lapar-ობს ამ ამახვილებ ყურადღებას. აა რა ასრა შემეძleaved თქვა რომ არ გამოჩენილა კაცი ამაზე ელაპარაკობს დიდი დიდი მე დავიწყე და ჩმდეთ وامყვევა ვინმე მაგრამ მე მინდა უფრო ძლიერი ინტელექტუალი თაიტანოს ჩვენ ამის ესკიზები გვაქვს ჯერ პირადათ მე უფრო თავს დაвимდაბლებ და უფრო აი ეს როგორ იცა აი მონახაზები მაქვს მაქვს ხოდა აი ახლა ვინ უფრო კარგად წარმოაჩენს მარტო ღმერთმა იცის ეს ვინ გაgetChildrenება საქართველოს შე ასეთი რომ არიდოს აი ესეთი მდგომარეობა როდეს უკრაინაშია ქართველებს, იმიტომ რომ მაგალითად შეგოთარეთ ჩათრევას ჩაყოლ არ ჯობია. ამიტომ ის მითითებები, რომელსაც სარეკომენდაციო მითითებები ქვია, უნდა შეასრულოს მთავრობამ. და ამას ნელთბილათ აკეთებს ასე ნელლელა ხედავ და უფრო ზომიერად მეტოსი. ისე უნდა გითხრათ, რომ ორივე წარმომადგენელი ქოცნაცები ევროპაში ინტეგრირებული გლობალური არიან, თავის ცხოვრები, თავისი სწავლა, იქ ეkszავნობენ, იქ დადიან. სულ ყველამ იქ ისავლა. წარმოიდგინეთ, მოსახლეობა დაბრალებული ყავს. მათ ვერ შეძლეს მოსახლეობის მომზადება ამაში. თვითონ ვერ ახერხებენ და ყავთ ისეთი ხალხი, რომლებიც მაგას თვითონს რაღაცა და დაჯახების შედა რაღაც ალტიმფოს ხარახურა ხალხი, ეს სამრევლოდან გამოსული ჯოგი არის, რომელაც გაგებაში არ არის ზმენა რა არის. ის ეძახენ მოrzმუნევართ. მაგათ ერთ ზმენა არის კარჩველობა. რა არის ქართლობა არავინ არ წეს და ყველა ზემოდან ქართლობად trabalha ხობს გადაკეთებული გვარით ადამიანი. არ ვიცი რომელი წყაროდან არის მოწოდებული რომ მოვისმინე მე და დიტო ჭუბინიძემაც დაასტრო ის ჯაფარიძეს სიસોევი ყოფილა. არ არის ქართველი. არ ვიცი საიდან არカムასეც თმობ. მე არც მეკურსეკა. აი აი შარვაჩაღთელი რო არის. ხო, მან ხო საქართველოსი არაფერი არის მალე. ხაი, ყველაფერს და აბაზე, როგორც გააბაზრეს სააკაშვილის დამცველებმა, როგორ გაუპატიურა ინგაგრეგოლიას სააკაშვილმა. და მეરે როარ ეჩივლა ინგაგრეგოლიას პადრი პატარკაცის დაავალეს და მანქანა და სახლი უყიდეს ინგაგრეგოლიეს. და ეს მესულაც არ მეკuels. რა რა პრობლემაა ეგა და ამიტომ აპრავებს ინგაგრეგოლია ლიბერალიზმის იმ სექსუალურ ლიბერალიზმს, რო ეგ გამართებული ყოს მისი ესეთი ტენდენციები, ხო, აღირახსენენ ცხოვრების ის რო არის რაღაცა პროპაგანდისტებს და რელიგიაზე ალერგია აქვს თუმცა ეპათხალებობა მღდლებს ამას არც ღმერთი წამს და არც საერთოდ არაფერი აფხალს ეს არის აი აი ხორცების ხორცების gaharების მომხრეები და ამისთვის ლიბერალიზმი და ევროპარი ხორცების თავისუფალი ცხოვრება აი საწოცი არ შემოგვიواردეთ ნუ ტიცი ert ნორაფლს და ამას ავიწყდება რომ ეს ეს იარაღი არის ივანიშვილის ხელში ეს ყველაფერი ეს ჩანაწერები მაგით რომ ყველაფერი იწერება აქ ესეთი არამე არ შეიძლება რომ იარაღად გამოიყენონ ჩანაწერი პოლიტიკაში და გადმოაგდოთ და ეს აჩვენო ხალხს მანდ კი არის ქვეყანა ჩანაწერების კრებსები აგერ როცა დაჭიდებათ გამოიიტალენ რომ ძალაუფლებაში თუ წინააღმდეგობას გამიწევ ხალხი გადავაგდებ ამას და ჩამოგიშორებ 30000 ზე მეტი გასეტად კიდე шенаხულია ახლა ყველაფერი წერება მათ. აბა როგორ ხო ხელი შეnablaჭiros ეს ყველა ძლიერი მსავრი არ არის. ამიტომ საქართველოს პრობლემა აქვს ეთნოგანადგურების. და გლობალიზაციაში უმტკივნელოთი შევლენ, უმტკივნელოთ შევლენ საქართველოს მაცხოლერები, აზერბაიჯანელები, სომხები, რუსები და უკრაინელები. საქართველო შევა გლობალიზაციაში ევროპაში არა ქართველი მოსახლეობებით. უმცერესობა იქ სახმწიფო მერე ვის დაავალებენ სახელმწიფოს მოწესრიგებას, ხო? ეს მომავლის საკითხი ახლა ძალიან ძალიან ისე გავიხედოთ მომავალში. მაგრამ დღეს რა ხდება? მე მაგას გეუბნებით რომ ეს ემოციით ქართველი რო უყურეს, აუ ხარია, ნეტა რაიქარია შესაწყალო? ჯერ ერთი ვინი ცხრა რიქ შეხვეთი. სადა რეკომენდაცია არ არის ჯერ სტატუსი. მე რე სტატუსი არ არის ევროკავშირის წევრი. სტატუსი არნიშნავს არაფერს молдаваეთის აქვს სტატუსი, რეკომენდაციები აქვს სტატუსი. უკრაინა სააქც და მთავრობას არ გבלობს ამეთ როგორც молдаваეთში ისე უკრაინაში და მოსახლეობა აგერად დღეში ჩემზე კარგადიც მათხოვრად არის ქცეული ევროპაში. სააცყალი უკრაინელები. ბო, გაბოძენ ხალხები, ჩვენელი ხალხები ყავთო, გახსიანებულები არიან, უცხო ქვეყანა უცხვენა. ეს არის ინტეგრაცია, გლობალიზაცია. ვინც ეს მოასწრო, მთავრობის შულება მოასწროს, ენას, წავლა, რამე ისინი უმტკივნეულოდ არ გაუჭირდებათ ისე აითესებიან და წავлен საცხოვრებლად. რა ივანიშვილის ბავშვები საქართველოს ცხოვრობენ? რატო არ კლოთ ნოსტალგია იმათ იქ? იმიტომ მომამზადა მაგ თავშულები. ლასაძესაც მომამზადებული ყავშულები, მათ თუ არ, მათ თუ არ ჩააცვა სოფელ და საქართველოს ჩოხები, ამ ჩოხები და იემებით თავისუფლად იცხოვრებენ საზღვაეთ არ შეწუხებთ ნოსტალგია. როგორც ჩემშულებს არ აწუხებს ნოსტალგია კანადაში. ქართულია და ხო იციან? არაცუხებს არაცარ გამეგეთ არც მე მაწუხებს ნოსტალგია ვერ დააჯერებ ჩაჯანიძეს რომ კაცო ასეთი აზროვნებით ვერ ხტები შენ idioto რომ ნაციონალური აზროვნების ჩარჩოები არ გამაჩნია მე ხო მოვიცავ ers ersი ნაწილი ვარ მაგრამ ჩაკეტილი არა ვარ და რატომ ეკნებ ახლა ნოსტალგია იმისა სადაც აი ახდავალის საქართველო აი რატომ უნდა მქონდეს რომ ეგ მოილტვის დასავლეთისკენ აი როგორ გექნება ნოსტალგია რო არ მოილტვოდეს, იზოლირებული იყოს სიტყვაზე ვიცხახი და ძალიან ყვალოდეს, რა თქმა უნდა ნოსტალგია გამიჩნდება ჩემი ედემის ბაღისა. რა კარგი ადამიანებია რომ კარგად ცხოვრობენ, წესირება, მაგრამ ქვეყანა მოილტვის დასავლეთისკენ და ჩვენ დასავლეთში ვართ. რა nơiათ უნდა გამიჩნდეს, ჯაჯანიძეს ტوين შეგარეწერება. ვერ ხდებ ახლა ვიצרוა რამის აზრონება, ვერ წოდება და ვაფატივებ, კარგი მე ღადათ იმ ზურ ჩემი სტუდენტი იყო სამი წელი. ნერაფელი კი ვერ ისწავლა, მაგრამ თვით ხელოვნების ისტორიაც არის. არ მოუწყო გამოცდაები, დარწმუნებული ვარ, კი მითხრა, ებე, რა საუბარში რომ არ მეხსერებო, უცუდი მაქო და არაფერი არ მიციო. ეს ჩემთან იცხი, მაგრამ ტელევიზიაში რომ როგორც ზებზენს ისიცინობენ ცნაურია ესე რა. ხო, ეს გავყევით ამ საუბარში ჩვენ რამ წარმოშო, აი ქართველი ემოციურია მეთქი და ჩვენ სწორედ როცა ხვდებით ერთმანეთს წtildelob garqweulobashi shevida tsuem tskhovro da gvijir saatskhovro sakartvelobashi tkhovro gijis garet harjits shechejirva ram gamoujva biblia gveuneba tsodvili buneba tsodvil bunebas misstrafeba ak realis tsodvis realizatsiis akedagdes gaqjirva imtom ari ro tsodvis realizatsia ar khteba tu tsodvis realizatsia dashvebuli ari tvat khortsebis gakhareba sakartvelobashi mishlian sazgoret ar mishlis itqvis gogona da tsava visants unda ikotrialers gakhara magram svaqajirobashi aghmochteba და მათ მათ რაც მაფას გამოგეკიდებიან ჯოხით. და აჭარის რეგიონში ქალები, ვთქვათ, მუსულმანები, აჭარის ქართველები, მუსულმანები ჩアドრიტა დიოდნენ და დადიან ოჯახებში როიცოდეთ. ხედავ? ახლა ამას გასავლეთი ხო უყურებს? ამიტომ არი გადაवादება, იცი რა, მააპი, მეરે აკაკუნებენ, მეરે ყარიღია თქვენთვის. მეરે რეკომენდაცია, და გაიდა 30 წელი. ვერ ხდებით რატომ თაობა უნდა გამოიცვალოს და მართლაც თაობა რომ მოდის უკვე ის თაობა გადახედეთ არისიერებს იმს ალტინფოელებთან ეხლა არ არიან ეხლა 15 წლის ბიჭები და 8 წლის ბიჭები თუ განმოშტერებული არ არიან მუღდლების მიერ და სამუღდლებაშიდაც არის შეჭრილი ეს ორი ნაკათი ფარულ. இმაជា მოცემული მაგრამ ნამდვილად თარი. აბა რას აუჯანყდა ყობახიძე რას აუჯანყდა თქვა პეტრეცაობა და ის რას აუჯანყდებიან. ხო, ან ლიბერალიზაცია მოხდა სიცი და ევრო სირცეში მოხდეს სრული თანასწორულფლებიანობის შესვლა. ხო და რაღაცა ჩვენც რაღაცას წარმოადგენდით, იმიტომ რომ ახლა უტვინო ახლა ჩვენზე მაგარი უტვინო სხვაერის წარმოადგენლები არიან და ქართველი მაინც ასეთ Weise რაღაცის რაღაცა შეუძელია. იცით ქართველი როგორი ნიჭი აქვს, მართვაუნდა ამის ნიჭი. ისეთ ქვეყანაში, სადაც გამართულია ყველაფერი, ქართველი ნიჭი გამოყენებული იქნება და საქართველოსში ქართველი ქართველი ნიჭი რიკაცი გამოუცადეკარია, ვისა შეჭirdება ეგა. შურიანით მოგეტაკე დაგეტაკება იქა და დაგიბლოკავს გზას და ქართოლები ხო სხვა ertan შედერები თუ რო ნიჭიერები არიან? აი ვთქვათ არ მინდა ჩამოთვალა. აი ვთქვათ მონგოლები და რაღაცა ხარახურა ხალხი არის ბევრი. არის რა, სავლის უნარები აქვს, სავლის ათვისება, უყვართ სავლა. პატრონი არა ყავს ქართელს. ესე იგი სახელმწიფო მართველი და ქართელი როცა გავიდა მართლაც ვინც გავიდა. რაღაც არმატევებს მეახცეა ამერიკაში. ცოტანი არიან, მაგრამ არის ბატონო. აგერ სპორტში ქართველი რაღაცას აკეთებს, საზღვაგარეთ, მაგრამ მან დაირიყო შემჩნეული. არც პატევის წემა არაფერი არიყო რა. ჩვენ ევროპიდან ვიკითხები და ევროპამ თუ აიღა ჩვენი ქართველი, მეერე ჩვენს გადავყვებით. საგმარისი ევროპამ მაღიაროს და მე პირველი კაცი ვიქნები საქართველოსი, ეხლა, ეხლა ყველაზე ისეთი დასაგმობი კაცი ვარ ხო ქართულ სივრცეში. მე გიგზავნით აკიდან გულებს, ვინც მიგზავნის მე აქ. მ განვიგე ჩემო კარგებო. არ ვიცი ის რაც ახლა ჩემთანში არის მოწესრიგებული, როგორ გადმოვალაგო ისე რომ აქმის პროცესში მსმენელისთვის ისეთები დაალაგებული იყოს. თუმცა მეც ვიტოვებ ეს იმისთვის, მაინც უფრო ადვილი გასაგებია, ვინც ფუნდამენტად აღიერებს ცოცხალ ღმერთს და მის წელს ბიბლის სახით. იმისთვის ეს ნელ-ნელა ნელ-ნელა მოწესრიგდება და თავად თვითონაც ბევრ ამას გაიგებს. მე ეს სტიმული ვიქნები გაგებაში. მე კი არ გავაგებინებ. სტიმული, სტიმულატორი ვიქნები, რომ საფრთხო წერილი მან იქიდან ამოიკითხოს ეს და რაღაცნაირად გამიშვას სიყრვლისთვის და რა თქმა უნდა, ღმერთის სიყრვლი იგულისხმება. და ბევრ ამას გაიგებს და დაწყნარდება დამშვიდ რა კარგი რამეა როცა დამშვიდებული ხარ დაწყნარებული ხარ და აღარღელავ აღარ შეფოთავ ვაიმე იქ ომი იწყება მესამე სოფლიო მეოთხე სოფლიო ვაიმე იქ იქნან შემოწენდა ჯერ იმედზე აშინებდნენ რომ ერევანიში ომი იწყება და ჩვენთან გადმოვა გადმოვიდა რა მე ჩვენთან უკრაინაში ჩოთა გადმოვიდა რა მე ანა კაცო ღმერთისნეობა ყველაფერი და როცა ღმერთს რომ და ვერ შეაჩერებს ვერანაირი ღარიბაშვილი მაგას შუა ბისტრებდათ როყავთ ეს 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 არც არ წარმოადგენს ეს ხელის ბიჭია რაც ეს ეს საერთოდ არაფერი არ არის ამას რასაც ეთქვიან იმასაკეთებს კარგი შემსრულებელი უნდა იყოს ეს და გათვალისწინებული უნდა იყოს ზოგად ქართული წნობერება არც მკვეთრად გაემიჯნო და არც ნამეტანი წაევროპელო ამას ზომიერად აკეთებს ეს ქოცები და ნაცები რადიკალები იყვნენ ამ საკითხში ამიტომ არიან ისინი ერთად ხო არ დაიგო ნაცები განგონيات მოსახლეობას ესე გა ბუასროლში იყოს. ნახე, რა პატივში არის. ნაცები თითქმის ყველა სტრუქტურებში არიან. სახელმწიფო სტრუქტურებში ესენი არიან, იმიტომ რომ განათლებული ხალხია ნაცები, როიცობენ. ახლა მართა მწقمსებს kvar შეიყვანენ იქ სადღაცე, რომელიღაცა თატუშეთის მწقمსები პარლამენტში. ადვინც არის კომპიუტერთან, კარგად არიან ინსტიტუტში კურსები აქვს გავლელი. ნაცები, ნაცები, ენებიიციან. ხო, ესეიცათარიან ხო? და ჯოგი, ჯოგის მართვა არიციან. აიშე ეშალათ ხო ჯოქს დააცინოდნენ, მასხრათიგდებდნენ, აიძულებდნენ ხო, ცილობდნენ, აი ესეთი შემოეტანა სექსუალური თავისუფლების უხეში ფორმა შემოეტანა ბუჩქის გაკოტრება. ეს ეს არ არის სწორი. ახლა აქა ბუჩქში ბუჩქებში აქ კანადაში არავინ არ ყოტრეალობს რა ვიცითოთ. ესი არ არის. ხო, გაიrqვენი მხოლოდ შენ ოთახში და შენ საწოლში, მაგრამ კუჩაში ხო, შენი ახლა არ ყrqნელება, ნუ მაყურებინებ რა. ხო, არის ეს სწორი. თქვენ გონიათ აქ ესეა? ვიღაცა სულელი გამოხტება, ის როგორც სულელი ისე ახკმული და აシურა ეგა. არიშილიან ხელს არაფერს შენ საზრებსში. გინდა, რაც გინდა გააკეთე. კაცი არ მოკლა და ზალალანდობას ადგილი არ ქონდეს. ამიტომ ნელ-ნელა შემოდის ეგ შემოკარგebo და გარდაუვალი პროცესია, მაგრამ ამ ეტაპზე ხო ესი ხარული კიდე. მეორე მეორე საკითხი ხე ხო მეორე საკითხი ალქრისტიანულად დავშოთ საკითხი. რანდენად კარგია გლობალიზაცია. რა თქმა უნდა გლობალიზაცია ქრისტიანული ა შინაარსი შემცველი არ არის. ეს არის ანტიქრისტეანული. შესაბამისად, ქრისტიანს გლობალიზაციაში ცხოვრება არ მოუწევს, ხო, არ მოუწევს. ჯერჯერობით ხო ეს მეტყვის რომ მოხდება ესა და მეਰੇ ამას რა მოყვება, ხო, დიადეურვის ხანის არ მოესწრება. არც ანტიქრისტეანი იმ დიადეურვის ხანის დროს დედამიწაზეა, ეკლესია არ იქნება. აბატონ თორე ჩვენ იმას კი არ ვიზახეთ გლობალიზაცია კარგია, ევროპაში შესვლა კარგია. აა, არა, არა, მეგობრებო, არა. ღმერთს განუძღა ადამიანი. ამიტომ ანტიქრისტე აკეთებს 사ტანა ხო ღმერთს ბაძავს ყველა ფერში და ძალიან ცივი პლაგიატორია. იგი შემოქმედი არ არის. შური ხົນდა იძიოს. ამიტომ ჩვენთვის ესე კი არ გაიგო ჩემ საუბარში რომ გლობალიზაცია კარგია. უბრალოდ იმას ვიზახე ჩათრევას ჩაყულაჯობია, მან შეიძლება თრევენ. შეგატრევენ და ყველანაირი ხერხი არსებობს ამის. და ხო შეიძლება თუ გაგვწვიტონ. სულ მთლიანად ჩვენი დემოში გაჭდეს და მაინც აღმოჩნდეს ეს ქვეყანა უკვე ინტეგრაციაში. ჩვენს გარეშე. და მანდ აზერბაიჯანელ და სომხები იქნება. აქ არ არიან რო. აგერა ყველაზე კონსერვატორული ქვეყანა და არიან დასავლული კანადაში. აზია, კონსერვატორია. ირანი, ავღანეთი, პაკისტანი, ინდოეთი, ოფილი საზღვოთა ქვეყნებში, საქართველოს აი კარგი დავანებოთ ყოლას თავი. ქართული კონსერვატორს რა უნდა კანატაში? აი რაუნდ, ამიხსენეთ. არა? გადასავადოა კანადა, აი მაგალითი. რუსებსაც ეგ ელოდებათ ევრაზიის კონტინენტზეა გადაჭიმული და თაობა შეფერხება არის, ახლა მაგას უფრო მალე დააჩქარებდნენ, მაგრამ ატომური ვირტუალი ქვეყანა არის და ისემ მომართული არიან ხო სვაჟლეტაზე და ამიტომ თავსიყავებს დასავლეთე, არასოდეს დასავლეთე არ შევა მაგთან კონფლიქტში. შევიდა? ხალხობიშე, ეგონათ აგეხმარება. შევიდა უკრაინაში თა. ირახს მოქცემდა შენი ომი, მე რატო ომი? ა რომელიმე ამერიკელი ჯარისკაცები ხოცება მანდა? არ გაუგზავნია არავინ. უბრალოდ მეც გეტყვი, აი ჩახოს ჯარები არის ახლა გაზას სექტორში, ებრაელები არიან. დაუჭამიათ ერთმანეთს ამერიკა ისახის. ჩვენ მოვამარაგოთ ირახით. რამდენიც გამოითopheბა უბო ორივე მხრიდან უფრო კარგია. იმიტომ რომ ორივე გლობალიზაციის Opferებს, ებრაელებიც და ეს არაბებიც. დასავლეთის წნებიერებით არიმართება ყველაფერი. დასავლეთის წნებიერება, რა თქმა უნდა, ცენტრია გლობალიზაციისა, რომელიც არის ანტიქრისტეანული. ხო, ამიტომ გითხარით, რომ გლობალიზაცია ქრისტიანული შინაარსის შემცველიც ნება არ გახლავთ. ანტიქრისტეანულია, ამასაც ბიბლიდან გემბლოთ. ეკლესია კი არის სოფლიოში და რამდენი ეკლესიაც ზევით ჩვენ არ ვიცით და სწორედ ამას ვეძებთ ჩვენ და ამას ვაფხცელებთ. რომ გამოერიდოს ეკლესიის წევრები ამ სიᓱლელებს და არ მოხდეს ინტეგრირება 사ტანასთან. გლობალიზაციის საფარში 사ტანაა და რომასთან ხარ ინტეგრირებული 사ტანასთან ხარ. აზრები გწნობთ ყველაფრით. ჯერჯერობით 사ტანა არ დაგუდებს ჩვენ ქრისტიანებს სოფლიოში, მაგრამ ეგ პერიოდი დაიწყება მაშინ, როდესაც ის ხალხით აღმოჩნდება იქ ატაცების შემდეგ, ვინც დარჩება. და ის სიტყვის გონი მართლა ხედავ ყოფილი და დაიწყებს რა აი ამათთან ექნებათ პრობლემა. ამა შევიწროება იქნება ყველა სატანური გლობალური ადამიანების მიერ. მე და ჩაერევა ღმერთი. მაგრამ სამწეცად ნახევარი იქნება ტანჯო. იმ ქრისტიანების მართლმომწამლო, რომლებიც მაგდროს გაქრისტიანდებიან. არ ჯობია ახლა გაქრისტიანდეთ. და გაქრისტიანებული ახლა მაგდროს ჩვენ არ მოესწრებით, იმიტომ რომ ერთხმა და ატაცებული თან თხალს ეგრო დაიწყოს სიტყვაზე. adatsebulebi fremt. ეხლა არ მითხრათ რომ ეს არ შეიძლება მოხდეს. თუ ეს არ გჯერათ თქვენ, მაშინ როგორ გჯერათ ადამიან როგორ შეიძლება. აი როგორ შეიძლება მიწიდან ადამიანი. წამთ რომ ესესია? თუ არ წამთ რა ქრისტიანები ხართ? ღმერთს ყველაფერი შეუძლია. აი რაი მიწიდან ადამიანი როგორ უნდა შექმნა? მე გამიგიათ თიხიდან ხანდაკება გავაკეთო, მარმალიდან ხანდაკება, მაგრამ ვერავა მოצრავებ. მაგრამ მიწიდან ადამიანის შეეული მეიყო? ხო იცით რომ შეეული არის? ტრანსფორმირებული მიცა. მასალა მიცაა. ფერი შეცვლილი და ამუშავებული. ის ქიმიური ელემენტები, რამდენი ქიმიური ელემენტიც მიცაជា ჩვენს ხეულში არის. ზუსტად 16-17 ქიმიური ელემენტი შემცველი ჩვენი ორგანიზმი. მიწიდან აღებული მიცად მიეკცევი, როცა ცოდვა ცოდვა შემოვიდა. ეს რა თქვა? გჯერათ რომ ადამიანსია შექმნელი? მას არა დაუჯერებელია ატაცება და არ მოხდა ილიას ატაცება. არც ეს გჯერათ? მაშინ წმენას, მაინტერესებს რა წმენა აქ. მოწმენი რო ხართ, რა მაშინ აქ წმენას. ე თუ ეს არ გჯერათ, ღმერთის სიტყვა. რომელი ღმერთი გцамთ? აა, თუ ეს არ გцамთ, ესე მი სიმოწენა აღგი ღმერთის გჯერათ და. რა თქმა უნდა, სატანური ღმერთის სხვა წარმოადგენებს იძლევა. ჩემო კარგებო, გადააკეთებს ამას, ოღონდა არი წამო ღმერთი და ყველაფერს გაწამებინებს. ეზოთერიკის ეკნები, პარაც ჯერი ფსიქოლოგია რა არის და ახლა მისი პარარა არის. თან ხალიკი და ეგ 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 მოკლე საოცრება არის რა და ტელევიზორში როზის ეკადა აagroებს ეს ხო ფაქტობრივად რეკლამაა იყო რომ ძალიან ბევრი ભેყე 같이 მივიდეს ამასთან სამკითხავთ ეგ არის მეტი კი არა რა პარაფსიქოლოგი ხარ დებილი ხარ რააფელი არიცი რა რა ეზოთერიკი ხარ რომ ტერმინები როგორ უყარს ამ ადამიანები მიიჭებენ თვითმარფია ეზოთერიკი რა ე რო ვინახარ რას არ მოადგენ შვასა უკუნების ალქემიკოსი ხარ თუ ვინეშ მაგი ხარ ფაუსტი ესა ა asset რამეს რო ისმეს დასავლეთითა ითარგმნება ყველაფერი შეფერხებაც იმიტომ არის ჩვენი და ამას მოყვება გაჭირება სოციალური საქართველოსი და სოციალური გაჭირებას გაურბის ქართველი გასტერბაიტერად უცხოეთში და ასე მეტის ცხოვრება და კുടებიან და თაობა ნელ-ნელა იწერდება გამრავლება კი არ ხდება ქართველი ყველა ერიში არის რაღაცა გამრავლება ხო მაგრამ ჩვენ არ მრავლდებით ქართველები მრავლდებიან ინდოელები ჩინელები და მოდებული არიან ყველგან. არა, აქ ნოსტალგია ხლა ჩინელ საქრომანდებს, ინდელებსაც ხავსია კანადა. არა, აქ ნოსტალგია. და არა შენ ქვეყანაში. ესენი მრავლდებიან. და ქართველი ვერ მრავლდება. და ეს ერი, ასე თუ გააგზებს მომაკვდავი ერების იმაშია, შეტანილი გაيروس მონაცემით, ერთ-ერთი კიდე მეორე თუ მესამე ადგილზე საქართველოს ვარი. მომაკვდავი ერების იმაშია, სიაშია შეტანილი. ეს არ არის გინება, ფაქტია, ფაქტი. არ ხდება გამრავლება და ახლა ახლა ამიტომ სახელმწიფო სხვა პრობლემა ექნება, ხო? და ქართველი ერი სიმცირის გამო ყვე სათავეში, პარლამენტში დიდ რაოდენობით არ ექნება. ახლა სულ თათ ქართულ ენოვანით პარლამენტი არის. ესეც კი არ მოსწონს დასავლეთი, მეტყველებს, იმიტომ რომ დასავლეთი ევროპა ერთი ერის პარლამენტია 720 კაცი ფრანგიზის იქა. ყેલા ქვეყნიდან არის იქ და როტაცია ხდება ქვეყნებს შორის მართველობა, ხო, რო ირჩენენ. ნახეთ როგორ არის რა საბჭოთა კავშირი იყო ასეთ რამე. საბჭოთა კავშირი ყრილობასა ყેલા რესპუბლიკიდან წარმოადგენელი იყო ინტერნაციონალის. საქართველოს პარლამენტში არაზის აზერბაიჯანელი, ქართველი, საქართველოს მოხალხე აზერბაიჯანელი, სომეხი, ქურთი არაზის მანდ. ეს Gareდან არ აღიქმება ეს კარგად, უბრალოდ არ გეტყვიან, ჩვენ დავთქოთ ეს ქართველები. ეს პოლიტიკა ჯერ კიდე არის, იმიტომ რომ ატყდება ძალიან ბევრი მანდ რო აზერბაიჯანელი დასვათ, ხო? საქართველოს მოქალაქე. რა, ყველა აზერბაიჯანელი საქართველოს დებილია? ლაპარაკი არიცი? არა, უბრალოდ ის مسلمانე არ გვინდა აზერბაიჯანელი. აბა აკა ყანანის იმაში არზია? ამერიკის იმაში არზია? სულიცენი არიან ангლოსაქსები? აგრეს ზანგი არისო პრეზიდენტი? და სავარაუდოდ მისი სოლის კანდიდატი არ იქნება მიშელ ო, ვამარი ხრება, წარმოამდგენელი მომავალს. ეს არის გამოჩდება. დემოკრატები. ისე, არ გაგიკვირდეთ, რომ ხალი გაიშვენ პრეზიდენტად. უკვე დროა. ხო, ხო იყოს წარმოყენებული კანდიდატ ერთხელ. და ახლა ამერიკა მეს მაგალითું დააჩვენოს, რომ აბათუნო, არის ჩაგრება ხალებიც და რაღაცა ფერის მიხედვით ხო არ იყო აგრე ზანგი იყო, ჩვენიブラ თაგერ აჰა, პირველი. და საქართველოს ის ეს არგურა ხრება. უკვე ანტიამერიკული, ანტიდასავლური ანაც გარყეული ჯგუფი ანტიდასალური არის, რო აგენებს რედაღამე ხო? რო აგენებთ და ასავლეთ და აგენებთ ნაცებს, ნაცები ხო წარმომადგენლები არიან? ნაც წევრები, ყველა წარმომადგენელია დასალური ღირებულებების როიცოდეთ. და თქვენ მაგას აგენებთ. რა, ხოცები არ არიან დასალური ღირებულებების ამღიარებლები, უბრალოდ არიძახიან. თქვენ გაგინებიებიენ იმას და ახორცელებიენ იმას, ვისაც თქვენ აგენებთ, აი ესენი ახორცელებივენ. ამიტომ ვერ გავიგე, რა რატო ზარალდებით? რატო ეჭ ხობებით ერთმანეთს? შეཐახდეთ რა, რომ ეს გარდაუვალია პროცესია და მინიმალური დანაკარგებით შევიდეთ ინტეგრაციაში. თუ ამის მოთხოვნილება არის, შევასრულოთ. თორემ დაველოდოთ წყრარა და ერთმანეთს უეციყარულოთ. აგენებით, არაფერი არ გამო. აგენეთ რუსებს, აგენეთ ევროპას, აგერ არაფერი აღწება მათ. არც ეკონომიკის განვითარება, არც ძიმემრე, არაფერი არ არის მათ. მანდარი სესხებით, რაღაცა гранტებით ცხოვრება კრედიტებით, აა როდენდე იქნება ამ სახლში, დაგენგრები ეგ სახლები, ეგ სახლები დაინგრა უკრაინაში, აბა რა, სოხუმში რა არ ცხოვრობდა ხალხი, არ არ დაინგრა სახლები და არ დაეპატრონა სხვა იმ სახლებს? სულაც მაგ სახლებს რო უშენებდ სხვას? თქვენ გაგრეკავენ და სხვა შევა მაგ. მოوادრო რომ ბიძინა ივანიშვილი სახლში სხვა იცხოვრებს და შეიძლება ჩინელი იყოს, შეიძლება ინდოელი იყოს, აა შეიძლება ვასაძეზა ფახლებში. იყავით ესე იყავით. თვითონ თაურობას ჩააყენებენ, ესე მდგომარეობაში გაგანადგურონ და აგერა კრედიტებს გასცემენ ახლა. აგაძე, აი სტატუს რო მისცემენ და მოსხრლებას დადასუტილებენ. გაიქცევიან კიდე გასტერბა ეტერებათ. აი მასაკეთებს ევროპა. არ გინდა ნებაყოფლობით? ისეთ გომარებობაში ჩაგაყენებ, მაინც მომაკითხავ რა. ამიტომ თუ გוניათ რო ქრისტიანობა ეს ეწინააღმდეგება გლობალიზაციას, ძალიან ცდებით. კი არ ეწინააღმდეგება, მიშウェブულია ღმერთისკენ. აქეთ გადმოведით ჩვენ. ხო და მონაწილეობთ ამაში და გვაცხოთ ქრისტიანულ სამყაროში კი არ ცხოვოთ, ქრისტიანები კი არ გვაცმვენ პურს და გვაცმვენ ხო, უბრალოდ ისინი უფლებას გვაძლევენ ვიცხოვროთ მარიამაში, იმიტომ რომ უნებელები ვართ ჯერ ჩვენ. დიდად არセამონეთ ახლა რო ქადაგებთ, მაგრამ მად გაიმარჯვეს ესა და ქრისტიანული ქადაგებას მაინც აზრი არა აქვს ამ ამ ქადაგების შემდეგ თავרוობაში არmodelVersion, არც ამერიკაში და არც იმაში ქრისტიანები ევროპაში და ისინიც კიდე იმდენად მოწალენი არიან, აი ქრისტიანები დაიყარეს ისელი გიტახია კაცwertი შენ. არ გავიწროებენ. იმდენად გაგებულები არიან, რომ ჩვენს გვიცავენ, თამიანთი წარმოადგენენ. თან კიდე მათ ჩვენთვის იციან, რომ ჩვენ მტრები არავართ მათი. არც დახარბებული არაფერი და უცერესოფიტაც კმაყოფილი ვართ. აი ამის გამრავლება კი მათ არ აწყოფთ გამიგე და არც მrandnებს. ქრისტიანული სახელმწიფოები არ არსებობს. ეგ მე ქრისტირო მომერიკ მეორე თოცო. ამიტომ ეს ეს გაშვებული არ ხა ინდივიდუალური. ქრისტიანობა არის ინდივიდუალური, არ არის სახელმწიფო დონეზე. ინდივიდუალურად პიროვნებამ თვითონ დამიიღოს და უნდა გადარჩეს და გააგრძელოს ცხოვრება იმ ქვეყანაში, რომელიც და ცხოვს ყოველგვარი და દુშმორეული იმით არ უნდა იყოს განწყობით, რომ აი მე ქრისტიანი ვარ, მე ესე ვარ, ოხშენ და რასაც აკეთებს მართმადებლობა, ესენ ხო ქრისტიანები არ არიან. როგორ შეიძლება ქრისტიანი თოფები დაარბოდეს, ჯორები დაარბოდეს და ვიღაცებს ამტრობდეს და ქრისტიანს აშინებდეს, ჰომოსექსუალიზები ხო ყვილიარია. ქრისტიანს ხო შეში არაააცუ სოფაში მდგომი არის შემოკარგებს. ამიტომ ვიცხოვროთ რა ნორმალურად ხო ცხოვროთ ხმის წყალობით ხო. არგვიდა ეს გავეშებული გამოხტომება ამას გვიკეთებენ სოდომერები, ლგბიტები, ესენია, აი სულესიზმის სეზონტიებზე და ნახეთ თუ გულწრფელები არიან მალე ამათ ინფარქტი მოუვა და ამას ვერაირიდებს ვერავინ. ვერაირიდებს ხალხო ბიბლიური პროექტი ხო თავში განвихილეთ. და სიუჟეტსაც სწავლოთ მაგიტონ და მა პარალელები და მაგალითები ბიბლიდან, იმიტომ კი არ მომყვავს რომ გავგავოცოთ ჩემი განათლებით. რა ამას რათ მინდა ეხლა ასმაძლევთ რომ. თუ ვართ ქრისტიანები, გავერკვიოთ რა არის ქრისტიანობა და ავირჩიოთ არჩეული გავაკეთოთ და ჩვენ ამას ვერ შევცვლით სამ სამყაროს. სამყაროს შეცვლა ადამიანს არ შეუძლია, ვინ შექმნა, იმას მივენდოთ. და რა პერიოდია ეხლა სააც ამოვიკითხოთ ბიბლიიდან. ანტიქრისტეს მოსამზადებელი პერიოდი. კრისტეანები უმცერესობაში აღმოჩნდება სულ ბოლოს და ადაცებული ციკლებიან არ მოესწრებია მთელი რეკ რაგაცებს რაც ხდება შემდეგ დედამიწაზე და დედამიწას კი კარგი არაფერი არ ელოდება იმიტომ რომ ძალიან მაგარი მოჯადequivariantა სოფლიოში ღმერთს აუჯაქ და კაცობრიობა გამიგეთ და აღმას გაუშვეს კერზე და მის ადგილზე სხვაგვერდი წამოაყენეს უპირობო რაღაცა ყელასთვის მისაღები ყელას გზა ერთი ერთ ღმერთთან იცი შენ შენი ბუდიისტის სწორია ისეს სწორია კათოლიკეს სწორია მართლმადიდების სწორია ყველა როგორ არის სწორი კაცო რაღაცა სიסულელი ეგა ხო აი ხედა ბიბლიური ღმერთი გადააყენეს და ბიბლია კი დგას იმ ადამიანებისთვის რომლებიც წმენას ამასთან შეტახმებაში არ რეგულირებენ ეზეარებიან ეს რა აზრია ხო თქვენ წმენა თქვენი გადასაწყვეტია თქვენ თუ ცხონდებით იმრწმენით ბიბლია როგორ გაწვდით და თუ მოაწესრიგეთეს და გამოიყვებით საერთო ისე ერთ აღმომვით სოციალურ მდგომარეობაში რა თქმა უნდა შევიწროებული იქნებით მაგრამ არა ისე რომ ჯვარზე გაგაკრან მა ქვეყანაში მართლაც შეუძლებელია მაგრამ გადარჩენილი ბატონი არის როცა მიიღო იესო ქრისტე მორჩა ახლა თქვენ პრობლემა მაგა სოციუმთან ეგ ნამდვილად არის აბა ვარდიო ეკლოსთვის მოუკრებია უბრალოდ თარიღო პავლე აბა თქვენ რა გونيათ ქრისტიანო თქვენ გინდათ სოციუმში ჩაეწეროთ სულის დაღუპის ხარჯზე? ესეც შესაძლებელია. შეგიძლიათ დააუგუნდოთ მართმენდლებობას ხატებით, ისე კი არ გამიგოთ პირდაპირ ლაპარაკო ფორმულად, ხატებით იმით, რათა ამით უზრუნველ იყოს თქვენი სოციალური ცხოვრება. კი, მაგრამ მართმენდლებობაში როიყავთ სოციალურად გამართული თუ იყავით? რამე თანამდებობა მოგწესე? კი, არჩემანი თქვენია. თუ მართლა მართმენდებლობა იმტომ გინათ რომ თანამდებობა მოგცეთ, შეგიძლიათ გააკეთოთ და თუ სულით ხონებაზეა ლაპარაკი, მხოლოდ ქრისტიაც ჩვენი ხსნელი. გეთანხმებით რომ მართლა ძნელია, მასეთ უსამართლო ქვეყანაში, ნათესავებს გიჯახდებიან, ოჯახის წევრებს ხანდახან გაკრავენ, განარამის გეਉਣები ისე რაი, აგდებული და მოა, სულ კი ამათის რეჟიმიში ხარ. და შეგაცუხებენ. როგორ გინდა თაბა, არ შეგაცუხონ? როგორ ეგრეა? სატანა არის ხო? სატანა არსიამონებს რომ თეთრული ჩვენთაგანი მოვწblkid მას და გავეკეცით და აგვიჯანყებს მოსახლეობას ჩვენ საკითხი ასე დავაყენოთ ესე იგი მატერიალური ცხოვრებიც რა თქმა უნდა შეფერხებელია თქვენი ქრისტიანული ცხმენა თუ ამას თქვენ საჯაროდ დააფიქსირებთ ან ამათის რეჟიმში ვინმე თან შეხვალთ და რა თქმა უნდა სამსახურში თუ ეს განცხადდება გამიგეთ რაღაცნაირად ათვალწუნებული იქნებით გეთანხმებით მაგრამ ვინ გეუნებათ რომ სამსახურში იყويرეთ თქვენ ქრისტიანების სახლებს? ქრისტიანო გითხათ ეგა? ქრისტიანო გითხარ მიიღეთ თქვენ. მეერეთ თუ ამის შესაძლებლობა იქნება მოცემულ სიტუაციაში, მაშინ განაცხადეთ ეგა. იმიტომ რომ იმათაც ვისაც ელაპარაკები ბიბლია აქვს სახში და რო არ ქონდეს ბიბლია, მაშინ არ შეიძლება აი ესე ვილაპარაკოთ რომ იცი რა მე ვერ ვილაპარაკებ სამსახურში დავკარგავ. პირველ ეტაპზე პირველ საუკუნეში წიგნი არავის არ კონდა ამიტომ არ ერიდებოდა პავლე ამის განცხადებას და მისი მიმდევრები თუნდაც იმ საჯელის ხარჯზე რაც მათ წენ ელოდებოდათ ეხლა კი ვისაც ჩვენ ველაპარაკებით ქრისტეზე იმას ახში ბიბლია უთებს იცით ქრისტე ვინ არის არ გითხულოთ ზალთ ხوار წავაგითხებ ამიტომ ჩემი გაქრისტიანება სამსახურში რატო შემიშლის ხელს რატო დავიგეთ ეხლა სამსახურში მე ვარ იმიტომ რომ ვიმუშავო და თულ პარაკემნა მე არ შევალ კამათში. და შუა თქნები. არ დაუწقف რა. თუ მეტყვიან რატომ არ ახარ, რატომ არ დაიხარ ხატებში შეიძლება არ არის, რა ვიცი მე. რა ვიცი ხა მეზარება. რა პრობლემაა ეგა. აი რა საჭიროა უთხრათ ჩვენ ვერაფერს ვერ შევცვლით ამით. ამიტომ მე ფიქრობ, ეხლა მებზოლი ქრისტიანობის ძრო აღარ არის. და თუ საშვალება გვეკნება, აი პირადად მე რა საშვალებაც მაგით ვაკეთებ ამას ხო? მაგრამ მანდ რო ვიყო იგი გევს გავაკეთებთ ეხლა ყოველს თავისი გაგება აქვს არ დაველიდებოდი გინას სამსახურიდან გამაგდე გინდა საიდანაც გინდა გამაგდე მაგრამ ყოველს ხო არ მეყვი ესე გააკეთე ხო ბოლო-ბოლო ინტერნეტია მე ამისთვის მომზადებაა სच्चი რომ ინტელექტუალური განათლება და ყოველს წვენა და ემოციურად ქრისტიანობა rato იყავით თქვენი სულის ხენსატვის თქვენ მიიღეთ რიტუალებს ჩამოშორდით 사탄ას მოშორდით ახლა თქვენ პატარა კუთხეში იყავით ხო იხარეთ ბედნიერად და წარდაm 7 თიყავი და არავის არ არ დაეტაკოთ რომ ყელში რომ მე შეიძლება არ არის ხატები გადააგდოთ ეგ თქვენი საქმე არ არის. დაგავალებს ღმერთი, აგჭურვებს ამის აგიჭურებით ერთ წმენით, განათლებით, ეკონომიკით და ყველაფრით და ბრძოლითაც კი. და ამ ეტაპზე ეგ ხო არ მოგეთხოვება თქვენ ხალხო ძონანა. პირადად თქვენ თქვენის სულის ცხონება მოხდა, როცა თქვენ იესო ქრისტე მიიღეთ, განმარტობდით ლოცვის დროს, აღარ ჭირდებათ მღდელი, შვამავლად და სადაც მიდიხართ თქვენი ლოცვით, ինდა წევხართ ორი ფეიქროთ და თან სახთო წერლის სიუჟეტს მიsdებს და გაურკვეველი რაც იყო აქამდე არ ყვეთ ბიბლიაზე და اقდებით. მორჩა და სიხარულით შემოვა. შემოვა სიხარული და რაც დავალება გაქვს ამშაუზე სოციუმში იმას კეთილსინდისიერად თქვენ უფრო ასრულებთ. აი ამიტომ უფრო მიხდება თქვენი პრაქტიკული ქრისტიანობით მოსახლეობა ის წერე რომელიცაც მუშაობთ, რაღა გამოიცვალე ესქალი და თუ კითხვას დასვევენ, რა არის ამის იქ რა თქვათ მიზეზი, აი მაშინ შეიძლება თქვათ ინფორმაცია მეაცოდოთ. აი მე ესეთი ვიყავი და ესეთი გავხდი და თუ აგრესიას გამოამჟღავნებთ, ხატებს ისაა გადადავატირებ, გულები გავკიდოთ, აგიჯახდებაც უquela. ახლა თქვენ ხომ არ დაგავალოთ რეზოვაკრაძე ხომ არა ხართ? თან კიდე მე 2 წელი ვარ. მანდ როც იყო ზუსტად იგივეს გავაკეთები და რასაც მიზამდნენ, ეს მარტო ღმერთმა იცის. რა პრობლემა არო? ა დი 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 რა დამხტევს ვიღაცა და ხამა და ამ ეს როლს რა ამერა ხო, თომაი ძულები, და თქვენ ქვეყანას რა, ხო არ გაუჯინიანდები? ქრისტიანობა სიგიუტე კი არ არის და ჯინიან თავს კი არა აკლავინებდეს ქრისტიან ადამიანს. და მე თვითონ ეს ახლა ყოველას ბიბლიაკ და ისეთი ამბიციაა საქართველოს,quela მოrzმუნია მამა, ამათ რა რა შეცვლის მე არ ვიცი. აი ზემოთ იმითო მიλαპარაკე, რომ ამ ყურ რელიგიის გადამკიდე ფერხება ევრო გაერთიანება და იქნება ქვეყანა ასე ისე რაღაცა მარკინალი ეს აერეკლება მოსახლეობის ეკონომიკაზე. არეკლილი არ არის. ყველა მანდა ყველა ოჯახი არის, თუ ყველა არის, ყველა მესამე ოჯახი არის და დაშლილი. ხალები ხალი როს ხარ მოშორდება ეს ბიბლიურია. ხალი და რო დატოვებს, კაც და შვილებს, ეს ბიბლიური აღარ არის. ეს გამოწეულა მაგობექტური პირო. ეს არის ტრაგედია. მეტრო ოჯახი ცოლკმარი ერთად უნდა იყოს და ერთად უნდა ეწეოდეს ჭაპანს. ჭირი და ხინში ცოლკმარი ერთად უნდა იყოს. გარეთ მიდის უნდა გაყვეს კმარი. შვილიც უნდა გაყვეს. აი ხлавი გდედა დაშული წოლი გაუშო და იქიდან ფულს გიგზარვენ და შენ მაგ წენაო ეს ვერაფერი გერ და ხატებთან დადიხარ ეს რა ნერათ არის სწორა ხო ამიტომ პრობლემა საქართველოში სწორედ ეს ქямყრალი რელიგია თუ ჩვენ ამას თითო ინდივიდუალური თქენ მოშორდით მე მოშორდით ეს ეს გამრალდება ყოველგვარი რევოლუციის გარეშე და არჩევა მგვდელი თავის დაზარში მხოლოდ ესეც გაიქცევა სამშობლო თუ ძხوئჭი და რაღაცას ღმერთი შეცვლის და გულწრფელობა იმ საზოგადოებაზეაც რომ გულწრფელად ილაპარაკებთ, მაგარი საზოგადოებაა. ხო, რა მიღებული ხარ როგორც ახლა, აი და არ მალავ არაფერს. მაგრამ არ არის ეგეთი საზოგადოება, ეგ თვალთმაქცური საზოგადოებაა. ამიტომ როცა გიხდება მათთან ურთიერთობა, გაჩერდეთ, თუ მათ ხიოთ, არ არის პრობლემა. რატო ვინ გვალაპარაკებს, ძალით ხარ გვეტყên, რას ფიქრობ ამაზე? რას ფიქრობ? აი რაც გავრცელებული აზრი, ხო, რა, რა, საკამათოთ რა, ჯერ გავიგოთ რატოს ამ კითხვას. საჭღობ რა? რატო გითხრა მე რას ვფიქრობ? და სამსახურში საერთოდ დაგკავდეთ სამსახურის ინსტრუქციით და არა იქ ერცმენა ფილოსოფიითა და ისტორიეებით. სამსახურში ყამათი არ შეიძლება, იმიტომ რომ დაკავებული ხარ იმ საქმეთა, რაც საქმეთს გევალება. და საქართველოს ეთყობა არავინ არაკეთებს. აქ მაგალითად არავინ არ ყამათობს სამსახურში თავის რაღაცა ერცმენებზე, თავის რაღაც შეხედულებებზე. არა, სამსახური აქ ყოლა იცავს სამსახურის მეერ განაწეს წესრიგს და ამაში უნდა ჩაჯდე. რაც მე ნისთაუბაზე ახ არავინ არ მსჯელობს სამსახურში, არც ბუდიستები, არც მუსლიმები და არც ქრისტიანები. ეს კომპანიას ეგ არ აინტერესებს. თქვენთან საქართველოში სამსახური არ არის, ყველა რაღაც შეყრილია, რაღაცა კრეტინული ისტორიები და სიসুলელები და გithrevენ ამ მოორებსში. ესე იგი, ამტომაც არც არაფერი არ ხდება მაგა. მატერიალური დოვლათი არ იქმნება. ზირთათ მომხმარებელი ვართ. ზირთათ მოსამსახურეები ვართ. მომხმარებლები ვართ, იმისა რაც გარედან შემოდის, თურქული ჭაჭმელი, თურქული თანსაცმელი, ზირთათ ჩინური მერე მან دوی ააკეთეთ რაღაცებს, მან მოსამსახურები იქ მასალდა შემოდის და მან دوی აკეთეთ. ჩვენი ქვეყანა არის უღატაკესი ქვეყანა როიცხდეთ. და ეს დაბრეკილობა კიდე ვერ გადავაგრძეთ და ეს ბიუროკრატი რა საჭიროა 150. პარლამენტის წევრი როცა მოსახლეობა 3.500.000ა, აი რა საჭიროა. აგერა ხო გითხარით, რამდენი 800 მილიონი არის, მილიარდს უკაკუნეს ევროპის მოსახლეობა. ნო, აკეთა გავანახეროთ თუ გინდათ. 4 400, რომელიც ყველა ხوار არის გაერთიანებული. 27 ქვეყნის წარმომადგენლები, სამ ქვეყანას დავასახლებთ და თქვენ ციფრები თქვენ თვითონ მომიოდიე. გერმანია 93 მილიონია. 60 მილიონს გადაცთა საფრანგეთი. ხო, იტალია 60 მილიონია. აი სამი ქვეყანა წარმოიდგინეთ. შეერთეთ ახლა და ახლა გააგზავნეთ სხვა პოლონეთი 40 მილიონი და ასე გააგზავნეთ. 27 ქვეყნის საერთო მოსახლეობა ხო იქნება 600 მილიონი. 600 მილიონი კაც წარმოადგენილიყავს 720 დეპუტატებს. ჩვენ პროპორციულად, აი ნახეთ ბიუროკრატია როგორ არის ჩვენთან. იმიტომ რომ მანდ ახლა ხელფასებს გაიძდიან მომავალ წელს 4000 ლარით დეპუტატის ხელფასი გაიძდება. მეერე ნახეთ მანდ რა მოხდება. ჩვენი ქვეყანა განწერულია, მეგობრებო, ეს ამ ამ გზაზე დგას. სახელმწიფო ძვლაპარაკი. და დაბნეული ხალხი მან გარბიან გაიძდება გოგონა მან 20 წელი საედარო ყვებავ და და თუ ამაციობაში მოც წლის განმავლობაში 40 წლამდე სამუშაო ვერიშოა 40 წლსა თვითონ მეატოებს ახლა ოჯახსა დედის ადგილს დაიკოებს საზღვაოგრეთ გასტერბაიტერად გასტერბაიტერების რიცხვი იზრდება საქართველოში დაmatched მოდიან სხვა თურქები ჩინელები ამას ეს ვერშია შეერებთ ამასაცაცო რომელი რომელი რაღაცაა თქიფურიშული შეაჭერებს მაგას და ეროვნული მოღვაწეები რა შეაჭერები ეროვნულმა სახელმწიფო კრახი განისა და 92 წელს 13 წელს არ გამართლა ეროვნულო ვერგა იყო ვერამე ვერაფერი რა ეროვნულობა კი არა ცხოვრება გვინდა ჩვენ სამართლიანი დემოკრატიული რომ ყველა ადამიანის უფლებები განურჩევლად ერისა ფერისა სქესისა ორიენტაციისა დაცული უნდა იყოს ესეთი ქვეყანა არ არის საქართველოს ჯერ არის რო მართმადებელი ისტორიზმი და არც ინტელიგენტები არ აქვს ჩვენ ეს ძველი ხალხი არის გამდოჯდა اكيد და ზოგი უშნოთ ევროპელი გამიხდა ზოგი კიდე უშნოთ კონსერვატორი გამიხდა ორივე ერთად კიდე царშიში კომუნისტები იყო ასე რომ თაობა თაობის ცვლას ელოდება დასავლეთ აი თაობა მოვა ახლა ტექნოლოგიასთან ესენი უფრო უფრო მაგრათ არიან და ძველი თაობა დღესაც ეს კაიწ მე მე ჩამოტვიrtავს არც კონბელტერიცი ძველმა და საერთოდ ყემალზესის ძალიან ბევრი 40000 პენსიონერია საწყალი ეს ნაპტალინა ხალხი არის ხო საწყალები უბედურებულები რა ინტერნეტში ძირითადად მაგათი ინფორმაციაა ტელევიზორში მეერ მოშორდნენ ამ ტელევიზორს და ეს ტელევიზორს ვიღა უყურებს ახლა საზყვაერ ინტერნეტშია ყველაფერი და არ შეუძლია იმხალს რა ინტერნეტიდან ურთიერთობა ამ საძიებელი არის ის ვერკენკავს ვერაფერი ვერ გაუგო ვერაფერი ამ მობილურს გარდა ერთი რაღაცა ზარი და რეკო შვილიშვითან მეტი არაფერი ხო და არ არ ჩამოტვირთოს, არ დატვირთოს, რა შეიტანოს, ეს ეს დაგუგლოს, რაღაცა მოიყოს მოძებნოს, როგორც ჩემს ენების წყარო, ვერ იყენებენ. იმიტომ რომ ტელევიზი იყო მაგათი მასავლებელი და ამიტომ არის საქართველოში უამრავი ტელევიზორები და უამრავი დებილიზის და არის გაუთავებელი სიסულელეები. მერე ესენი ინტერნეტში გადადის ახალგაზრდებისთვის. ახალგაზრდა შეფეხებზე კიდე, ახლა სეზონტივის ინტერნეტში რომელი ახალგაზდა უყურებს არ გამაგეჟო და ან პატრიოტი ალიანსის სტუდიამერვეს დეფექტიანი თარხან მოურას ვინუსმეს ინტერნეტში ახალგაზრდა მითხარით ინტერნეტში ეს ხო პენსიონერებისთვის არის ტელევიზია ეს ეს შ ეიტაი ეიტანე ინტერნეტში ინახავენ ვითომ ახლა გიჟდებოდეს ახლა მითუ მეტე საზღარგე წასული ხალხი მე რო უსმენ ამას ყველა ფერს ამის ანალიზირებას ვახდენ ერთმა ჩემს საუბარში გაუკვირა მე კომენტარი მიაწერა გასულ თქვენ ეხა ჩამოხვალეთ თეთილი სიდანო იმას გქონია რო ლაფარო მიმანიშნა ენაზე რომ аще ზუსტად როგორი აღწერ ყველაფერს რაც ხდება იქ რა უნდა ჩმოკარგო ამისგან რავი ინტერნეტი ისი ყველაფერია ქართველი არაფერს არ მალავს სისულელლებს არ მალავს და კარგი რაც აქვს იმას მალავს უცნაური პარადოქსი ადერ ინტერნეტი არის და ყველაფერია ყველა რადიო გადაცემაა ინტერნეტში ყველა უბრალოდ არა ვერერკვევიან ეთყობა აბსოლუტურად ყველა გაზეთი რაც გამოდის ინტერნეტშია საქართველოსში არაფერი არ არის დამალული როდის ამალოს ჩვენო თვითონ ბლოგერებიდან გაიგებ ყველა ფერს ქართველი ბლოგერები ხوარიან მათ მეც კი არ ფისერაკეთებენ უსაკმოებები ზიანი კიდე და მეგობრები მყავს და ის სამყავს და იტყლარჭებიან და ყველამ და გააყო თავი და სიშულელებს გიყვება ყველა ფერს ერთად ქართული ცნობიერების ანალიზი კუია პაკტებს დავტომით რომელიც ინტერნეტში თავსდება ქართველების მეშვეობით ჯერアドレス ვიგრძენი ეგა რო განსხვავებული რო ხარ რაღაცნაirat უკვე შენ კი არა ხალხო წერის ხვისი შენ გემტერებიან იცი თან ახლობლები ახლობლები მოდი ახლობელ ახლა მეზობელს არ ეთყვი არაფერს და იმას ახლობელი ნათესავში ზიხარ წარეშია ნათესავებში ვერ გადაახტები ახლა საქართველოსი კოლექტიური ცხოვრება მერეს ყველაngModelთან არის ყველა ყლასტიხაროსანია ყველა დიაკონი და ერთ ერთმა თუ წამოგც და ისე რაღაც ისე აუ როგორ გიყურებენ უკვე იცი თუ არ გეჩხვებიენ მაინც ართავალწონებული ხალხი ეს ნამდვილად არის საქართველოსი მაგრამ ეს არაფერს არ წულის ჩვენს წონებასთან წონებული ხართ როცა ქრისტემ იყეთ მორჩა ვინაც ართმე თავას და განავითარეთ ეკე ნელ ნელა ნელა წრა და მშუდათ იყავით რა საჭიროა პტicitsება ამის ეხლა ვიღაცებს გამოვიდა და რეკლამა გავა მე ქრისტიანი ვარ იცი თქვენ დაიღუპებით იცი რატო თქვენ თუ დაგავოლებთ მომერთი გააკეთეთ აგერ ხო იცხახი მაგას ყველა უსმეს ძალიან ბევრი უსმეს ამას განაგონია თქვით რამდენი მას ჩემ ლექსიკონი აღმოიყენა აა და თუ თვით მართ სამედებელი მგულებიც იპარავენ რაღაცებს, იმიტომ რომ ძალიან ადვილია კონსპექტში პარგალკა ამოიღე, რაღაცები და ოპ, ჩემ ვითომ სიჭクイანე თქვი. ხო, ინტერნეტი ამ საშუალებას იძლევა, აგი რა ბატონო, ქართულს კიდე ტვინი, სუ სპარგალკებს და სუ გადაწერაზეა, ქთელი საბჭოთა სკოლა გადაწერაი ორი სუ ორი მოწაფე იყო ხუთოსანი, ყველა იცერდა იმის მათემატიკას და ფიზიკას. ასე რომ გავlielი გვაქვს ჩვენ და ასე იყოს სტუდენტებს ერთი ერთი კონსპექტს ჩაწერ და ის კონსპექტი ტრიალებ და სხვა სტუდენტებსში კონსპექტი კონსპექტით გადადიოდი તો ერთი საწალი 500-ანი წერდა და წერდა და არ ჩენები ზარმაცობენ სესიების დროს იმის კონსპექტი ტრიალებ და როი ცოდეთ და ეს არის ა ინტერნეტი ეს არის არის რა უნდა მე ეს ნიჭი აქ ადამიანს ადა წერის პარგალკის თუ არა აქ ესე მომართული ა ახლა ყველა ესააი მასალა რა აგერ აგერ უბრალოდ თეორიული. კერა ლექსიკონიც ბევრმა აიღო ჩემი, თუნდაც კაბრეზული. ისეთი ტერმინები სიტყვებს აтряლებენ, მეცინება ხომ მე რომავე ზოგი პირდაპირ წянდებს, ზოგი სიტყვას. იმიტომ არსმენია მანამდე და ახლა გოდის დაიწყეს, ამას მე როცა მე ვიზახი, თუმცაა ბევრმა შენიშნა ეს, არა მარტო მე შევნიშნე ეს ხომ. არა უშავს, არ არის პრობლემა, გას ვიკითხოთ რააც უნდა ქნან რა, ფული კი არ მეძლევა ამაში. ოღონდ განათება მოხდეს თავის და შულაც არ ამ შურს მაგის. არათ შვიდა ძალიან ისეთ მოთმენებით უსმეთ იმებს. ახლა მან მან და არის საშინელება კაცო, საშინელება. მით უმეტეს თქვენ რო უკვე უკვე გამოხვიდით. მანデდან ო უკვე ხედავთ რა სიველურია თქვენ სიგული და გინდა რომ რაღაცა უთხრა ადამიანს იცი. თან მართლაც შემოდის ეს სიბრალულის განცდა, გეცოდება რომ გდასაცდენლია კაცი. ერ შეიძლება შენ ახლობელს უთხრა, შენ შვილს რომ შესაძაც ავტორიტედად მიაჩენი ხარ და უყარხარ, იმას შეიძლება მივაწოთ, თუმცა შვილსაც ვერ დავაწალებთ, არ შეიძლება. ეს ისე რომ ის დაცალება არასწორია. არა, რა ეს ღმერთი მუშაობს. თან თუ კითხვას დაგვიშოვენ, ვეტყვით და ამას დავიცვართ, წყნარად და კამათი აღარ შევალთ, ეხლა ვერ შევაგნებინეთ ვერაფერს. ერთი ორი შეგონება, მე რა უნდა დავანებოთ თავი. ხო, მით უმეტეს მაგ რეგიონში, რო თუ ცხოვრობდეთ დასავლეთში პრობლემა არ არის. ხო, უფრო თამამი არიან საქართველოსი დასავლეთიდან. ਉቆਰੇ ਉቆრო მიხտնენ და მანდ მან ძალიან ძნელია რა. ძალიან ძნელია კაცო კი არა 나탈აშულმა ვერ გა뱉ა ჩვენთან რო იყო ვერ გა뱉ა ვერც დაფს ვერავენ მანdetana. ხო უბრალოდ გაჯანსაღებაზე თუ იყვიან თორე ისე ძალიან მამაო და აბა მეუფეო და ამას ოპოზიცია ტელევიზიაც კი ვერ 뱉ავს. 나탈აშუნა ხო ხედავ ეს დაბლოკა. წულაიამ ხო ხედა ვიცი რა ეს მე არメსმის და ამ საკითხს არა თან კიდე თავის გაგება. არ ესმით არა თელი უბედურება ეგ არის. ჩვენ ეგ არა სულ ეს არ ყოფილა მათ ქრისტიანობა ჯერ უცხიგნური ერე ვიყავით ჩვენ ბაგრატيونების ეს იყო პირველობა თუ როგორ რა თქოს ბაგრატيونებისთვის იყო ეს წერაკითხვა ხო გლეხებს არაფერს არ სწავლდნენ ამათი უპირატესობა იყო ეს ხო ესენი უპირატესობდნენ იმით რომ ჩვენ თავადები ვართ და ჩვენ უნდა ვიცოდეთ წერაკითხვა და თქვენ გლეხებს ხართ არაფერე უნდა იცოდეთ საქართველოს ისტორია ეს არის ბატონის და ყმის ურთიერთობა და ბატონი ყოველთვის გაუნათლებელს ტოვებს და ყმას ეს არის საქართველოს ნამდვილი ისტორია. და ამ დროს ვითომ ქრისტიანობა შემოვიდა, მაგრამ ქრისტიანობა რა არის? რომ ქვეყანა წერაკი თქარ როგორ არასავლე ადამიანს კაცო და ეს მე-19 საუკუნეში ილიამ დაიწყო. ეს გაუბედურებული საწალმა კაცმა ხო, რომელიც ლიბერალი იყო და ლიბერალობის ეს gageba კი არ ქონდა. აი, მე-19 საუკუნის gageba ქੁੰდა მე-18 სალიბერალობა. მორალის ლიბერალობა ეს არქადაგებდა ილია ჭავჭავაძე. ახლა ポストリベラルური და ნეოლიბერალური ეპოქაში ვართ. სამი სტადიია ગઈ არა ლიბერალიზმს. ესეც არ იცის ისტორიაც არ მოყვა არავინ მან და ასე ბრმათ ეხლა ქართული ممბაძველია, ყველაფერს, ყველაფერს ბაძავს. ყველას და ყველაფერს ბაძავს. კარგია, чуდია. განსაკუთრებით ეთყობა ტელეჟურნალისტებს. وارცხნილობაში ჩაცმაში, აი ანალოგიას იპოვნეთ თლი ამერიკულ გადაცემებში. გადაცემის მუსიკასაც იპარავენ ყველაფერს რა. სათავուսაც იყო აი პარავენდა ინგლისური წარწერები დაადებენ ა ინგლისური სიტყვა ლათინური et hockey დაადებენ ლათინური et hockey და მი ისული ლაპარაკობს ვიღაცა ხო კარგი დიდი მადლობა სმენისათვის დაწერებისათვის და ღმერთმა ხრას ისეთი მოსწრებელი იყოთ საერთო წერილში რომ უსერებთ და ყოველას ჩემნაირ კაცსაც და ყოველასაც და თქვენ იყოთ ყველაზე კარგი გადამცემები და მომტანი იმ სიტყვისა კეთილი სიტყვა როქვია адаменისული საცხონებლო ჩემო კარგებო ძალიან დიდი მადლობა დროებით დაგემშვიდობებით